ბევრი გაგულებათ მეკარე რომ ქვეყნის საუგაზის ფეხბურთელად დაესახელებინოთ. ბევრი გაგულებათ მეკარე ეროვნულ გუნდში 8-წლიანი პაუზის შემდეგ დაბრუნებულიყოს. ბევრი გაგულებათ ადამიანი ღმერთისგან სამჯერ ნაჩუქარი სიცოცხლით. გამარჯობა. ეს RBL-ის პოდკასტია და ჩვენი გადაცემა სტევანდელის სტუმარი აკაკი დევაძე გახლავთ. საქართველოს ეროვნული გუნდის ყოფილი მეკარე. საბუთები წარმოადგენთ, იქიდან მეუბნება ეს ბიჭი ახალგაზრდა ბიჭიზის და შევაცურე ეს RBL-ი. ყალიო. ანგარიში ვერ გავიგეთ, რომ ბოლოს თქვა, აი დევაძე სასწაულს აკეთებს, დევაძე სასწაულს აკეთებს და ბოლოს გული გამისკდა, მეთქი რა ხდება? ხო, გავიგე და ნუ ამ გაუგებრობაში ამოიღო და ამოიღო და 8 ყიამ მესროლა. ო, აბა 8 ყიამ მესროლა. ხო, ეგ იყო, აი ზუსტად ეგ იყო, ეგეთ ბურთები რო არიღება, ეგეთი არა. აი იყო, ეგეთ მოხდა, ჩამოიხედა, გადმოხედა რა ისეთი. გას რო გახსოვთ? ხო, მაგეთო გეთხარ, გაჩერდა. აკო გამარჯობა. გამარჯობა. მიხარია რომ ისევ შევხვდით ერთმანეთს ამდენ ხნის შემდეგ. რა ხშვები როგორ ხარ? რა ხდება ახალი და კარგი თქვენ? რა ვიცი, ვაგრძელებ მუშაობას, ვარ დღესდღეობით ამჟამად მუშაობ თბილისის დინამოში, დინამო თბილისში უფრო სწორად. 19 გუნდში ვალერი გაგუას ვეხმარები. ვალერი გაგუაიც აკადემიაში. აკადემიაში დიახ. ხო, ვალერი გაგუას ვეხმარები, ხა გაგუა გესოდინებათ რეზო გაგუას. მე თვითონ რეზო გაგუას გაზრდილი ვარ. და ეხლა უკვე ისე მოხდა, რომ რეზო გაგუას შვილი და მე უკვე ერთად კლუბში ვმუშაობთ და სხვათა შორის ძალიან წარმატებითად, ძალიან კარგი გუნდი ყავს, ჩემპიონები გავხდით ეხლა ხანს. სულ რაღაც ერთი თვის წინ. ეხლა უკვე მოსამზადებელი შენაერი მეკარე თუ დგას კარში გახდები ჩემ. კარგი მეკარეებს ყავს კი შეიძლება ითქვას რომ მეკარეებით ყველა მარტო მე არა ყველა კმაყოფილია დღეს და არა მარტო დინამოში ჩვენი მეკარეები ამის წინა გადაცემაშიც ვიყავი იქაც თქვი რომ ჩვენი დინამოს მეკარეები თითქმის ყველა ასაკში საქართველოს ნაკრების ღირსებას ესა დინამოზე და შენზე ეთქვა მაგას მოგვიანეთ ახლა რა მითხარ ეცე ამ სემინარზე რა ასაკეთ რა ხდება ეს არის ლიცენზიას იღებს. ეს დაიწყო ისა სპეციალურად მეკარეების ლიცენზირება, მეკარეების მწვრთნელების ბოდიშით. პირველი ჩატარდა 2-3 თვის წინ. ეს იყო მარტო უმაღლესი ლიგის მეკარეების მწვრთნელების ლიცენზირება იყო და ეხლა იყო მეორე მოდული, სადაც უკვე დანარჩენი მეკარეების მწვრთნელებს ჩავერთეთ, ნუ ეს დაბალ ლიგებში მომუშავეები და ну до академиев что ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ახლა უნდა ველოდოთ ეს ახლა ხო ну არის სამი модуლი ერთი გავიარეთ სამდღიანი კიდე იქნება ორი და ბოლოს უკვე გამოცდა ამ გამოცდას ვინც ჩააბარებს წარმატებულად ის მიიღებს ლიცენზიას რა მეკარეების სპეციალურად მეკარეების ძალიან კარგი აი ახლა საინტერესო მდგომარეობა არის პრიეტო აღარ არის დინამოში და ხო არ უნდა ველოდოთ რომ რომელიმე ახალგაზრდა დაწინაურდება იქ თუნდაც მეორე მეკარეთ მე ახლა პირველი გუნდის იმაში არა ვარ ისე უღრმად ჩახედული მაგრამ ჩემი აზრით ალბათ და თუ კერესელიძე გააგრძელებს ახლა თამაშს ძალიან კარგი ბიჭია კაცო ახლა ჩემი აზრით არანაირი მეკარის ძებნა და არანაირი ის არ ჭირდება დღეს გაგრაშიო იყო გაგრაშიო კი ბატონო ეგ ბიჭი ჩვენთან არის ახლა და თუ კერესელიძე ის იყო ტრამვირებული იყო ცოტა თუ გახსოვთ ხარის ტრამვა მიიღო რომელი ტური იყო ახლა ზუსტად აღარ მახსოვს ვარ შევსდე ხო და ეხლა პრიეტოს წასვლის შემდეგ ალბათ კერესა ითამაშებს პირველი მეკარე ეგ იქნება და მეორე მეკარე უკვე ავტომატურად ალბათ კუტალაძე გახდება და მესამე ჩვენი ახსაზდელია მიში კომაკაცარია ჩვენი 19-ის მეკარეა ჩვენი ეს ბავშვიც გადაიყვანეს ჯერჯერობით ნუ ვარჯიშობს პირველი ლიგის პირველ გუნდთან და ნუ ნახოთ რა იქნება როგორ იქნება ახლა აგო აი მაგამდეც მივალთ მე დინამომდე კიდე რა. ეხლა მოგვიყევი ერთ საინტერესო ამბავი გორში როგორ აღმოჩნდი თბილისის ელეგაციი. როგორ აღმოჩნდი და კარიერის გარიჟრაში. გეტყვით ეხლავე. 97 წელი იყო დინამო თბილისის დუბლებში რო დაგვიძახეს ახალ მაშინ რეზო გაგუას ნორჩი დინამოელში თამაშობდით. მე ნემსო დათო ყიზილაშვილი, გოგა ხურცილავა, მაშინ კანდრო კურჯიევი გახსოვთ ალბათ, დინიადისი დევანდელი საბერძნეთის ნაკრების წამყვანი ფეხბურთელი გახდა მე ანდრო და ბევრი ესეთ კაი ძალიან კარგი გუნდი ყავდა მაშინ და 12 კაცი პირდაპირ წესით როგორც ესეთი გადაგვიყვანეს დინამო თბილისის დუბლშემადგენლობაში სინჯებზე.
Am sinjebi dar ehla zustat agar maqsu zandeni daktoves, mara beori daktoves, zalian erti 7-7 vakatsi albat daktoves qela. Baushebi viqavit, 10 klasi vstavlobdit jer kidev. 16 tslisebi viqavit, 17 tslisebi. Kho da ise iqo ro ehla baushebs diritatshi ehla dubl shemadgelobashits kha ise tu ise mitumetes mekaris pozitsiaze tamashobda, mekaris tu ise kha 17 tslis asakshi sabjuta qavshiris pirlobaze tamashobda mashin gakhsot gundi da Паралелно да уговорит ყველგან дублебс дублебиц ძირითად შემადგენლობას და პარალელურად ძირითად სანამ თამაშობდა წინა დღეს дубли თამაშობდა ხო გახსოვთ და გადაწყვიტეს რომ ალბათ ეს ფიქრეს რომ მაინც ახალგაზრდა ბავში ახალგაზრდა ვიყავი და სათამაშო პრაქტიკა რო რაც ამ მეცხრე ზონაში თამაშობდა ხო და გამიშვეს პრაქტიკაზე პრაქტიკის ასამხრეფად გორის დილაში ხო სხვათა შორის ძალიან დიდი მადლიერი ვარ მე გორის დილასის გორის დილაში თვითონ ხალხის ვინც დამხვდა მაშინ გორის დილაში ცხონებული გაბონია იყო თავარი მთრელი ახლა თენგიზ ბურჯანაძის სახელობისა ეს სტადიონი თვითონ თენგიზ ბურჯანაძე ჩემი გუნდის პრეზიდენტი იყო ძალიან კარგი ურთიერთობა ძალიან კარგი კაცი იყო სხვათა შორის აცხონოს უმეთმა გაბონია თავარი მთრელი თაყაძე ახლა მისი შვილები თამაშობენ კიდე ფეხბურთს და ძალიან ისეთ შეკრული კარგი კოლექტივი იყო და იქ ავიდგი ესე ვთქვათ აი მეცხრე ზონაში საბჭოთა კავშირის მეორე ლიგის მეცხრე ზონა იყო მაშინ. თავ როგორც ვიცი დონეც ასე თუ ისე ნორმალური. ნორმალური ახლა არის სერიოზული დონე იყო მეცხრე. ხო ხელა კოცერი სამტრედი და თამაში და უკვე ისეთი ჯახში მიწევდა თამაში. მეცხრე ზონაში იყო სამხრეთის აზერბაიჯანის და საქართველოსთან იყო ხობის კოლხეთი სამტრედია. სამტრედია კი ბატონო სამტრედია და გორის დილა ვიყავით და კიდე ერთი გუნდი იყო. ბათუმის დინამო თავის დროზე მას გადავიდა. ბათუმის დინამო 83-ში გადავიდა მაკედონო მეორე ლიგიდან. ხო, კი, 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 მართალია. კაკო, მერე? მერე ნუ გორიდან წამოხვედრა. რამოდენიმე თამაში ვითამაშე, ბევრი არც გორში მითამაშია და სადაც 4-5 თვის მერე დამაბრუნდეს ისევ დინამოში. ისევ დუბლ შემადგენლობაში, რა თქმა უნდა, მაშინ უკვე ოთარგაბელიამ უკვე დაანება აქტიურ სპორტს თავიდა, ისე მოხდა რომ მოიყვანეს ზაურხაპოვი თბილისის დინამოში. მე საქართველოს პირველობას დაიწყო კარგად გახსოვს 90-იან წლებში. ხაპომა დაიწყო ეს? ხაპომა დაიწყო, კი და მე ვიყავი სათადარიგო. ხო და ერთი სეზონი ხაპომა ითამაშა, ხაპომა დატოვა პირველივე სეზონი, გავხდით პირველი ჩემპიონები იბერია გვერდხომაში თუ გახსოვთ და ხაპომა დატოვა გუნდი და ნუ ისე წავედით ჩვენ შვებულებაში როგორც იტყვიან რომ მოსამზადებელზე რომ მოვიდოდით უკვე უნდა დამეწყო მე გუნდში ვარჯიში როგორც თბილისის დინამოს პირველ მეკარეს ხო ესეთი იმით წავედი რა მახსოვს კარგად და რომ დაუბრუნდით შვებულებიდან მაშინ ძოძუაშვილი იყო უკვე მწვრელი დათო ყიფიანი ცხონებული და ну დამხვდა ჩემი მეგობარი ძალიან კარგი მეგობარი ნიკუშა ჩხეიძე ხა ყველას გახსოვთ მაგარი კაცის და მაგარი პიროვნებაც და ძალიან მაგარი ადამიანი და ვისა ძალიან გამეხარდა ხა რა თქმა უნდა ნიკუშა მითუმეტეს გუნდში მაგრამ იყო ესეთი მდგომარეობა მაშინ რომ ნიკუშა იყო საქართველოს ნაკრების ნომერი პირველი მეკარე და ხა საქართველოს ნაკრების ნომერი პირველი მეკარე რო გუნდში მოიყვანე და ესე იგი შენი ადგილი უკვე აღარ არის, ნუ არის, არ არის, უკვე გადა თავარი თვეში გადასაწყვეტია, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მივხვდი რომ ჩემი შანსი უკვე ცირდებოდა თამაშის და მე თამაში მინდოდა, იმიტომ რომ მეკარე ახლა ყველას კარგად მოიხსენება, თამაში ძირდება. ისე მარტო ვარჯიშით მეკარე არ გაზრდილა ჯერ არც ერთი და თუ არი თამაშა მეკარემ ისე ცოტაზე რთულია რომ გაზა გაიზარდოს და მე გადავწყვიტე რომ კი პატარა კი ვიყავი მაგრამ გადავწყვიტე რომ მერჩი უნდა გადავსულიყავი ნაკლებად ცნობილი და ნაკლებად ისეთ გუნდში და უფრო სიძლიერითაც და იმითაც მაგრამ მერჩი უნდა რომ თამაშები მეტად მარგვეთში ხო და გადავიდი ზესტაფონის მარგვეთში საინტერესო რა არის იცი მაგის მე დინაოში ეხა დაბრუნდი მე მგონი ხო კი იმის მე არ ყოფილიხარ აი ზესტაფონის მარგვეთში ქონდა ძალიან აღმასვლა პრინციპში მაკედან გავიცანით აი და ზუსტად ეგნა ბიჯი გამოდგა ჩვენ და მესამე ნაკრების მესამე თამაშში შენ დეკი უკვე ხო ლიტვა ან მესამეში ან მეორეში ლიტვასთან არ ვიდექი ლიტვაში ვიდექი ლიტვაში 1-0 რო წავაგეთ ბოლო წუთზე აი მაგ თამაში უკვე მესამე ნაკრების მესამე ცხონებული გიგან ორაკიძე იყო მაშინ მთავარი მწვრთნელი კი ბოლო წუთზე გაუშვი ხო რა 18 წელს იყავ ხო კი გიგან ორაკიძის დროს მომიწი კი და ზესტაფონში როგორც გადავედი ალბათ მე 6-ე მე 7-ე ტური
იყო რომ მოვიდა თუ სკოლა ისე წარშულში მიწევს სკოლაზე ლაპარაკი იმიტომ რომ არავინ ცოცხალი აღარ არის იმ დროიდან მწვრთელები ახლა მეორე ცხონებული ჯანელიძე იყო მაშინ ზესტაფონი მწვრთელი და დამიძახეს უკვე ეროვნულ ნაკრებში და ისე მოხდა რომ მე ის აი ლიტვის თამაში ახლა რო ახსენეთ მომიწია ლიტვაში პირველი თამაში ეროვნულ ნაკრებში შეხოთაშურის კარგად ვითამაშე ითამაშე მაგრამ ბოლო წუთზე აი ილოს ახსოვს აგერ ბოლო წუთზე კუთხურიდან ჩააწოდეს მაგა გოლიც მახსოვს გოლი მე მახსოვს კუთხურიდან ჩამოაწოდეს ახლო მანძილიდან ვიღაცამ თავი დაარტყა მოვიგერი ეს ბურთი და დამატებაზე გავიტანეს და ეგრე თუ გაგიტანდა და სხვანაირად ვერ გაგონდა შეეძლო საუკეთესო ეხა ძალიან მინდა დიდხანს ისაუბრო 94-ის ალბანეთში მოგებულ თამაშზე რა რომელიც ჩვენ ვერ უნახეთ მაგრამ ლეგენდები იყო და პირველი თამაში ალბანეთში ხო და ვიცი კარში ერთად დგასო მე დევაძე და ღმერთის ხელი ერთად იდგნენ ხო და იქ რაღაც კოტე მახარაძეს მიყავდა რეპორტაჟი და კაცმა ვერა მოისუნთ კანგარიში ვერ გავიგეთ რომ ბოლოს თქვა აი დევაძე სასწაულს აკეთებს და ბოლოს გული გამიშკდა მეთქი რა ხდება ხო სტანდა დევაძე სტანდ ძელი დევაძე ცხადა დევაძე შელია დევაძე სულ ან ჩემი ხმა ისმოდა ჩემი გვარი ისმოდა ან სტანდა გილოცავთ მოვიგეთ 1-0 და იმ ხელა შუქი არ იყო 100 კაცი უყურებდით და ბლა რაღაც ანტენა შემთხვევილი დაიჭირა რადიო და იმ ხელა ყვირილია და ეგეყო პირველი თამაში ალბანეთში მესმერ 1-15 თამაში თამაში მაგრამ არა ეგეყო პირველი შოთამ არ გაიტანა შოთამ გაიტანა რევიშვილის პაშტი გაიტანა შოთამ კი პირველ ტაიმში კი მაგარი გოლი გაიტანეს შოთაშურზე ეგ იყო და ეგ აი გოლი გავიდა და აი როგორ მახსოვს იცით ამის წინ არ მახსოვს სად მოვყევი და რამდენად მართალი იყო ეხლა მე არ ვიცი მაგრამ საჯი მაგ თამაში იყო უნგრელი ხო და თამაშის მერე ძალიან ცუდად იფსაჯა იმ საჯმა მეორე ტაიმი მითუმეტეს ისეთ რაღაცა ჩვენი კარებისკენ რომ მოტრიალდა და დადგა არ შეტრიალებულა მთელი 45 წუთი ალბანელის კარებისკენ და რომ ერთი მომენტი ისეთი მომენტი იყო რომ ქინქლაძე და სიმასკნეს პირისპირ გადიოდა უკვენან ამოუსვეს ისე რომ ნამდვილი ნაღდი წითელი იყო და ჯარიმა და საჯმა არ ვიცი საიდან ამოიფიქრა ქინქლაძე და ჯარიმა და ჯარიმა ჩვენი კარებისკენ დადო და ხო და აი მე რომ მივედი და ის მეცა ალკოჰოლის სისა რა და საჯისგან. ხო იცი ახლა უცბად ის და მეთქი თვალია ეს მეთქი ვიღაცას ჩაულაპარაკე რა და მე თამაშს მე ვიკითხე და არ მახსოვს ახლა ცხონებულმა სიმონიჩმა მითხა მე მგონი მან გაბიტაშვილმა ანზორა და თუ არ ვიცი ახლა ზუსტად არ მახსოვს ვინ მითხა მაგრამ აი ესეთი რაღაცა მითხეს დღეს ეს საჯიო გახდა 45 წლისო და მაშინ ესეთი წესი არა გასახდელში აღნიშნა ეს ეს არა მაშინ ესეთი წესი იყო საჯები საჯობდნენ 45 წლამდე თუ გახსოვთ იყო ეგეთი წესი ახლა არ ვიცი ახლა არის ეს წესი კიდევ მოწმედებს თუ არა ხო ხო და იმ დღეს შეუსრულდა ალბანეთში 45 წელი და წაუყვანიათ ამ ალბანელებს აუღნიშნიათ როგორც წესი როგორც და იყო თან ამთავრებდა იმ დღეს თურმე საჯობას და ახლა მე კი მივხვდი რომ ალბათ ეგეც იყო ერთ-ერთი მიზეზი რომ მეორე ტაიმში ხო გეუბნებით რა კარგად მახსოვს რომ დადგა ჩვენი კარებისკენ რომ მოტრიალ და იქითკენ აღარც გაუხედია იყო ჩვეულებრივი ცალიკარი ახლა ბიჭები დამეთახმებიან ახლა მარტო მე ხო არ ვიყავი მაშინ მოედანზე ვინც თამაშობდა იმ თამაშ და ვინც ალბანეთში იყო ჩემთან ერთად ყველა მაგას ითქვის რომ მეორე ტაიმი იყო ჩვეულებრივი ჩუნიხეთი ჩვენ კარტან აი ახლა გუშინდელი დღესავით მახსოვს 15 კი ვერ ვიტყვი მაგრამ პერიპეტიები კარგად მახსოვს. აი როგორი თან ტრიბუნები იყო სავსე და ესეთი სტადიონი. საშინელი ჰავა ხო, ნესტიანე ჰავა რო ვერ შევხვდა. ეს ხალხი რაღაცნაირი როგორი ხალხია იცი აი რა როგორ გითხრათ, ცხვარი კაცი იქ ერთად დადიოდა მაშინ ეხლა ეხლა იძახიან რომ ბევრად უკეთესია ალბანეთი, მაგრამ ჩვენ რო ჩავედით მაშინ ქვეყანა საშინელი. მე რო პირველად ვიყავი ალბანეთში, მოგიყვები სასტუმროში ну номерში რა დილას გავეღუძა სასტუმალზე ის და აი ამხელა კალია რა ვაიმე მეთქი და აი პანიკა არა მაგათ სერიოზული პრობლემები ჰქონდათ ქვეყნიდან მიირბოდნენ ფეხბურთელები და გერმანიაში დასახლდნენ ბევრნი აი როგორ დღეს ხდება ერიტრეაში და აფრიკის ქვეყნებში რაც მან ხდებოდა ალბანეთში 90-ში ახლა იტალიაში სახლდებიან რა იგლიტარემ წაიყვანა ნახევარ არა არა ესენი მიდიოდნენ აი ჩუმათი პარებოდნენ და რაღაც მეტი ამდები ეგეთები ხდებოდა ალბანეთში არა მეორე დრო ვიყავი 2 წლის მერე ვიყავი
უკვე უკვე ესეთი რედისონის სასტუმრო და ესეთ დონეს სასტუმროები იყო და ეს რა მივიყვანე სასტუმრო როგორც ესეთი კარგი იყო მაგრამ აი რა როგორ გიცასტუმრდა რომ გამოხვიდოდი აი ჩეულებრივი საგიჟეთი იყო ეხლა ესა გეოგრაფიული მდგომარეობა მდებარეობა ისეთი ალბანეთს რო გიგი და არგენდა განვითარდება გახო ცენტრალური შუაგული ევროპა აგული ევროპა აქეთ იტალია ესეთი ამხელა ქვეყნები ესეთ ქვეყნები აკრავს ირგვლივ და ესეთი სოფელი რანაირად არის სულ აი ხო როგორი სოფელი ძოტები ხო ძოტი რა არის ხო გაგიგია თქო ეს საომარი ისინი ხო არის სასრული ისინი რომ მიდიხარ აეროპორტიდან იმისკენ სასტუმროსკენ მარტო ეგეთია არც ვეგანე და თვითონ ეს ისიც რა ქვია საფარი გზის საფარი იყო იმით რა ქვია ასფალტი და ის კი არ ჩვენ ხო ყველგან ასფალტია და იქ იყო ბეტონებიც ის იყო აი ფილები და ფილებზე მიდიხარ და რომ მიდიხარ ეს საბურავები ხო იმაშება ხო ხმალებს მინდა ყოველ 1 მეტრში იმის ხმა იყო რა გაუგიჟდი მეთქე სა ქვეყანაში ვარ თქო თამაში რომ მორჩა ძალიან აგრესიულები და ისინი იყო აგრესიულები როგორ აი ხალხი იყო აგრესიულად ჩვენს ხო რაღაც აი ხალხი ხა გვაგირმე მაგათი ენა არ ვიცი მაგრამ აშკარად გვაგირმე ენა საშინელი ენა ეს ისა რა ქვია საყვირები ეს დოლები გარმო არ ვიცი რა რა სიმის რას უძარებს უბრახულებდე და ის რითი ყვიროდნენ არ ვიცი მაგრამ 90 წუთი ისეთი ისი დგა სტადიონზე აი ხმაური რო ბიჭებს რომ ვეძახდი ვერავის ვერაფერს ვერ ვაგონებდი. იმიტომაც იყო რომ ის მომენტებიც ძალიან ბევრი მომენტები იმიტომ იქნებოდა ჩვენ კარტა რომ ერთმანეთთან კომუნიკაცია ბიჭებს თითქმის არ ქონდა, იმიტომ რომ არ გვესმოდა ერთმანეთს ხმა. იმ დონეზე ის იყო ხმაური იყო რა სტანდარტი. ესე მაშინ არც საქართველო იყო მანდა მაინც ესე ხო განათებული გაბჟღვიალებული რა. აა გერმანიასთან თამაში გახსოვს. გახსოვს კი არა შენ გახსოვს. მე მახსოვს ეგ თამაში მარტო მე მგონი მე არ აღარ შევარ. ყველას დააგვიდა ჩემს გარდა. მოგუხებ ეგ და აი ეგ იყო რომ იფრინე მაშინ. აა ეგ მაგარი გამოდა. გაფრენასთან ბევრი მაკლდა თამაშზე მაგრამ ხო ნუ ეხა თამაში იყო ისეთი რომ ეხა იქ კარგათაც უნდა გეთქვა. ეს ამერი გახსოვს? კი, მახსოვს, მახსოვს. კარგათ მახსოვს. ყველაფერი. ეგ ფოტო, ჩვენ ფოტო რა არის და მერე თან დინამიკაში რო არ თყავს ახლა ესე კაცი? ხო და ეხა შენ წარმოიდგინე ეგ მაგას რო მოედაზე ხედავ. შენ თვალ შენ შენი კარები და რო უყურებს ათხტება ეს ეს საშინელი იყო, ნუ ეხა საშინელება როგორ უნდა თქვა მაგაზე, მაგრამ რო ახტა და რო გავიხედე, აი მე რო ახტა მივხვდი რო გულს მიგდებ და იმიტომ რო იმ სიმაღლეზე ახტა რო შეიძლება რო შელია ამგონი ხა თუ არ ვწდები არ შემეშალოს და რო არ შემეშ შელია საუხტა მე მგონი ის რო ახტა ხა შელია მახსოვს თუ სადღაც აქამდე ხონდა შელიას თავი რა და ჩამოიხედა გადმოხედა რა ისეთი გას რო გახსოვთ რა მაგეთო გეთხარ გაჩერდა გაჩერდა მართლა გაჩერდა აი ის მე ისეთი შტაბიკილობა შევიმო რომ გაჩერდა შემომხედა სადვიდექი და მე რა დაარტყა ну ай чартит უყურეთ რა მე ეხლა თუ უყურებ ეგრე მგონია რომ იქაურეოთ ქეთერთე ნიურბერგში სასწაულ ბურთს უღებ მე ლეგენდათ რო ხაზე რო აიო არის ბენქსის და ბენქსის აღებული პელესთან აი არაფრით ნუ ეხლა ის ბენქსი იყო და პელე იყო გასაგებია მაგრამ არანაკლების სირთულის ბურთი აქვს იქ აღებული წარმოუდგენელი თანაფქამია თავი დარტყმული არიღებაო და ეხლა ხო ეგ იყო აი ზუსტად ეგ იყო ეგეთ ბურთები რო არიღება ეგეთი არა იყო კი ეგეთ მომენტიც იყო ეგ ბურთიც ძალიან კარგად მახსოვს 0-0-ზე იყო კი თავიდან თავი დამირწა ძალიან ახლოდან და მე თვითონ კარებში თვითონ ცეტკაში შევარდი მე თვითონ მაშინ რა ქვია ბადეში შევედი მაგრამ მოვასტარდი და ეს ბურთი გამოვაგდი მაგაი მომენტი იყო კი ეგ მახსოვს ეგ მომენტი თან 0-0-ზე თან ეგეთ ბურთს აიღებ ეხლა მე კარებში ხო იცით ეხლა ცოტა ის არის მე კარი გაიგებს ეხლა ამას რამხელა სტიმულიდან რამხელა ის არის მაგრამ იმ მომენტს გავდა მაგრათ აი ეს პელეც და ბენქსი აი გავდა მაგრათ თითქმის ერთიერთში უბრალოდ ერთიერთში როგორ გავს ახლა არა გავს ერთიერთში იქ სხვა რაღაცა ხდება იქ ხდება ბენქსი სასწაულს აძლევს მაგრამ ეს იმით გავს რომ უბრალოდ ბურთის ტრაექტორია თითქმის ერთი და იგივე მიწიდან მოდის იქაც და ჩემიც ზუსტად მიწიდან დავარდნილია მაგრამ მე უბრალოდ მე კარებში შევშიგნით კარებში გავარდი ვარ და ბენქსი მან და აძლევს სასწაულს აი ის მან მახსოვს არ გადაებ კედვაი ამ რო შეაგდო და 1-0 სარბიაში იყო სათავე რო 15 წუთი როცა ქვეყანა ჩვენ ეგვეგონა ანამ გაათანაბრებდა რა ეს თი ვიფიქრეთი უმი მას დაიწყოს მეთქი ეს მეორე მესამე და ეს იყო ნიურბერგის პროცესი ერქვა ეს თავარი სტადიონი ზუსტად აი ნიურბერგის კედელი ქვია რომ მივედით ეგ მითხრეს პირველი რომ აი ეს არისო სადაც ის სასამართლო და ის ჩატარდა სტადიონის გვერდზეა ეგ ის რა სასამართლო ხო სასამართლო ხო და ესე 4-1 იყო ეს მაგარი გერმანია კი
Ara magari nakre zalian magari gundi qavda tmashin me mear me goli ro gavitanit ar mejera kho eunebi kha Ako ekhla ert gazets ganakhet me shenda aba tu gaxsobs es a tu gaxsobs a e maxsobreba qela variant cha akras germanes meria shane pirveli aghiareba eseti da aba nakh aba shekhet a es kho es vitsi kho es maxsobs ha აგოდეო და საქართველოს საუკეთესო ფეხბურთელი. ეს 95 წელია. და რა ფეხბურთელების წინ დაგაყენა ჟურნალისტები. ო, ეგეც მახსოვს, არველაძე, ფინკლაძე, აბა, აბა, ვიცი მახსოვს და ისიც მახსოვს, რომ სარბიელი იყო. ამაში ერთ-ერთი ისა, ყველაზე დიდი წვლილი სარბიელს მიუძღვდა, იმიტომ რომ მახსოვს მე სარბიელი ჩემზეც უკარგად წერდა. რატო მახსოვს ესე არ ვიცი მაგრამ დამსახურებულა მე სახში რაც გაზეთები აქვს დედაჩებს შენახული აქვს რაღაც რაღაც გაზეთები და ყველაზე მეტი სარბიელია და ალბათ იმიტომ უფრო მახსოვს რაც რო სათვალიერებ ხოლმე სახში ყველაზე მეტი სარბიელი ხდება თვალში ბათაშოვის მაგარი დაძაბული ეს იყო მან ჩვეჩვედი ეს მეღეთ პირველი ადგილი ქულები ხო დაიწერა გამოქვეყნა შენ შოთამ და კენკლაძემ და მეორე ადგილებით აჯობე მე ხო ხო მახსოვს მახსოვს წარმოგიდგენია ილია რომ მეკარემ მოიგო ეს რა საუკეთესო ეს კინკლაძე მანდ უკვე 5 თვის გადასული იყო სიტიში ხო მან სეზონი არ ქონდა ნათამაშები შოთა იქ გოლებს გოლებზე ყრიდა ტრაბზონში ქეცბაიაც კარგად თამაშობდა უკვე უკვე აექსში იყო და კაკო საქართველოს ჩემპიონატში იყო და კაკო საქართველოს ჩემპიონატიდან მოიგო ეს ხო საქართველოს ჩემპიონატში თავი მე ვიყავი მარტო საქართველოს ჩემპიონატში მოთამაშე, მაგრამ არა, ახალი წასული ვიყავი პრინციპში. ცხადაძე გამორჩა აინტრახტში. ცხადაძე დაფრინავ და აინტრახტში მესამე ადგილზე გავიდა გუნდასთან. მართალია, კი ბატონო. ცხადაძე, ცხადაძე, წარველაძე, კინკლაძე და მე ეს 4 ფეხბურთელი ვიყავი და აი ყველაზე ნაკლები შანსი რომ მემქონდა მე მოვიგე. ხო, არა, ნაკლები როგორ ქონდა იფრინე, ეკარე არასდროს არ გამختارა ახლა. არა, არ გამختارა ხო, რა თქმა უნდა. თუმცა მე საქართველოსში მეკარეს მოეგოს ეგეთი რაღაცა, არც მე არც მიფიქრე. ხო, არა, რაღაია შენ და რაღა შენ. აი, შვილებს ფიცავარ 1% არ გამიფიქრებია რომ მე ავიღებდი. აი, არც მიფიქრია რომ ვიცოდი რომ მე ვერ მოვიგებდი. აკო, ერთი განსაკუთრებული. სახში მომიტან ეს პრიზი აზე ხარ ის იმ დონეზე არ ველოდებოდი რომ ყვარაცხელიამ მომიტანა მამუკა. ხო, სახში მომიტანა გერდანში. მახსოვს ის ფეხბურთელი ეხლა შეცვლილი აი ესა ეხლა საუკეთესო ფეხბურთელია არა ჩემი სხვანაირია ხო შენ ეს სხვანაირია ფეხბურთელი იყო ესე მახსოვს ახში მაგის ეგაც აკო ერთი განსაკუთრებული თამაში როტორის წინააღმდეგ უნიკალური შემთხვევა როცელმაში იდექი და 4-1 წააგო გუნდმა და იყო ეგეც კი გახდი მატჩის საუკეთესო ფეხბურთელი კი არა ტურის საუკეთესო მეკარე კი არა ტურის საუკეთესო ფეხბურთელი გახდა 4-1 წააგო გუნდმა იყო ეგ ხო და ტურში ხო არ ვათამაში და აი მოყევი რა ეგ თამაში და როსტერმაში ვთამაშობდი ხო მაშინ ნუ იცით როგორი მომენტი იყო როსტერმაში სანამ ჩავიდოდი უცბად მოგიყვებით ეხლა ეგ ცოტა ის წინაპირო წინა ის ხონდა მაგ იმას პრეისტორია მაგ თამაშს მე როტორში 2 თვე ვიყავი სანამ როსტერმაში გადავიდოდი მე ვარჯიშობდი როტორში აი პირველი კლინიკური სიკვდილის ხოთაშორის მომივიდა როტორში ვარჯიზე სულ 3 იყო ხო 3 იყო სულ და პირველი მომივიდა როტო მოგიყვებით მომივიდა პირველი როტორში იყო ესეთი ზამთარი იყო -40 გრადუსი იყო მეორე დღეს მიფრინავდა გუნდი გერმანიაში მეც რა თქმა უნდა ცხონებული პრაკაპენკო იყო ტრენერი მაშინ ხოთაშორის რუსეთში დღემდე რაც მე მახსოვს და ვისთანაც მიმუშავია და რას ტრენერები მწვრთნელები მახსოვს პროკოპეკოსნაირი მაგარი მწვრთნელი რუსებს სარყოლია არც ერთი ჩემი აზრია ეს სუბიექტი მანჩესტერი გააგდო იმ როტორმა ძალიან მაგარი მწვრთნელი იყო მართლა მაგარი მწვრთნელი იყო და ესეთი რაღაცა მომივიდა ვარჯიშე ნიდერგაუსი გამოდიოდა პირის ბეტ იმაზე ვარჯიშობდით დარბაზში ხო და დარბაზის ის ხო იცით აი რეზინა და კაუჩუკი და ბეტონი აქვს ქვემოთ რა და ფეხბურთს თამაშობდი, დიდი თამაშობდი და ბოლო წუთები იყო, თავდებოდა და პირისპირ გამოვიდა ლიდერგაუსი და არ ვიცი რანაირად ჩავწექი, რა შეცდომა, როგორ რანაირად რა მომივიდა, არ ვიცი, მაგრამ თავი დავარტყი რა ერთ სიტყვით ამ ბეტონზე. და მე არაფერი აღარ მახსოვს, რა თქმა უნდა, ეხა მე რო თვალები დავახილე უკვე სიბნელე იყო, იმაში გავიხედე, გამოვიხედე ვიღაც ტიპი მეწვა გვერდზე, სუდაბინტული მარტო თვალები უჩანდა, მეთქი აქ ვიეს ვინ არ მე ჯერ მეგონა სიზმარში ვარ მეთქი, მე ხელი რომ მოვკიდე იმ ტიპს кашка შეიძლება და მეთქი კაცი ვინახარ მე უთხარ და რუსულად მეუბნება რომ სად ვარ და შენო ცოცხალი ხარ ოდა ცუმიშ მე კი არა შენ ვინახარ მეთქი მე უთხარ მე ჯერ აზე ვერ მოვედი და ციბია გრუზინო მეუბნება ისო
მეორთვე იმპრივიზლიო რა რუსულად მეუნება ყდარი მოგიტანეს ღამეო აქო ეხლა რომელი საათია მეთქე დილა უკვე თენდებაო მაგრამ ღამე იყო ჯერმან ეტყობოდა და მალე კი გათენდა ხო მეკარის ფორმა მაცვია სავარჯიშო ისევ რა როგორც ვიყავი ვარჯი მე გამახშენდა ნელა აღვიდგინე რომ ვარჯიზე ვიყავი მაგრამ ეხა სიბნელია არც ექიმი არავინ და მე კი მივხვდი ნელა ამ ბიჭმაც მითხრა რომ სავანტყოფოში ხარო ეხლა მოვლენ რო გათენდება ექიმებიც მოვლენო და შენი გუნდის უფროსობას მოვა დღესო გერმანიაში მიდიხარო ხო მე უთხარი გერმანიაში რომ მივდივარე მახსოვს მაგრამ აქ რა მინდა ვეთქვი და მე ნუ მომიყვნენ ამიხსნეს ეხლა ყველაფერი როგორც იყო რა იყო და წახვალე გერმანია და წამიყვანა აი წარმოვიდგინეთ ეხლა ესეთი დამ ესეთი ტრავმირებული ჩერდებოდი გო წამი ხო და ამიმით რა ქვია ნასილკა იმაზე დამდე საკაცეზე წამიყვანეს აეროპორტში თვითფრინავშიც ესე შემსვეს და წამიყვანეს გერმანიაში 25 დღეს ბორებზე ვიყავით ნუ რა უნდა მეკეთებინა მე მარტო ვიცეკი გუნდმა რა ტურნირებს თამაშობდნენ იქ რაღაც იგებდნენ პრემიებს იღებდნენ ამ ყველაფერს აბსოლუტურად ყველაფერში ვიყავი როგორც ძირითადის მეკარე ჩვეულებრივად უბრალოდ ვერ ვარჯიშობდი რა და აი ამასობაში ეს ყველაფერი ეს ბორებზეც იმაზეც ამასობაში ყოველ დღე მირეკავდა როსტოვი თან რო აი ჩვენთან წამოდი ხა თან როსტოვში ეხლა იქ ქართველები თავის როლს თამაშობდნენ იქ სომხები კიდე და ვიღაცეები და მე რე იქ მეგობრები გამომიძებნეს ვიღაცე მეგობრებს არეკინებდნენ ერთ სიტყვით იმდენი ქრა როსტელმაშმა რომ ჩამოვედით გერმანიიდან მე და შუტოვი მყავდა მეგობარია ჩემი კიდე იყო ერთი ჩემთან შუტოვი იყო ალექსანდრე შუტოვი ძმალი ანდრეევი იყო მაგ არისო ანდრეევი თამაშობდა მაშინ თამაშობდა ხო მე რო როსტოვში ჩავედი ანდრეევი თამაშობდა ანდრეევი დანიშნეს მე რო ჩავედი სეზონში ვარდებოდა გუნდი და დავრჩი თუმაღლეს ლიგაში და აი უმაღლეს ლიგაში დავრჩი დანიშნეს ანდრეევი მაშინ ეს ტიმიდან ფეხბურთელობიდან გახდა უცბად მთავარი მწვრთნელი რა და სხვათა შორის 80% რომ მე შევასრულე იმისის რომ ანდრეევი მწვრთნელად დაენიშნა იმიტომ რომ ჩემის უკვე ძალიან ბევრი ის იყო რა ქვია კანდიდატები იყო უკვე თითქმის გადაწყვეტილი იყო ვიღაც სხვა უნდა დაენიშნათ მაგრამ იქ ლეგიონერებსაც შეგვეკითხა და მაგარი კონფლიქტი ქონდა ხო მაგასთან კონფლიქტი ბოლოს ხო მე უკვე მაგის გამო კონფლიქტის გამო ხო წამოვედი კიდეც მე გუნდინა ხო ნუ ბოლო ესე მოხდა რომ ხო რა მე და ანდრეევმა ერთად ვერ გაუგეთ ერთმანეთს რა ხო და ესე იყო და გავიქეცი მე მაინც რო მაში როსტელმაში და ეს იყო მე აი ეს იყო წინაპირობა რომ აი როტოლთან ესეთი დამოკიდებულები წამოვედი პროკოპეკოსეზე ვაწყენინე მაინც ნუ გული დამწყდა მე ეს იმ კაცსა თვითონაც ხო და ჩავედით მე რამდენი ტური იყო ხა ზუსტად არ მახსოვს მაგრამ ვიცე როტორში მივდივართ ეხლა სათამაშოდ და ეხლა მინდოდა რომ ნუ ეხლა როტორთან ეხლა ნამყოფი ყველა ბიჭებს ყველა ძალიან ისე შეხვდნენ რა ეხლა რომ თბილა ძალიან კარგად მიიღეს და თამაშიც ისეთი გამოვიდა რომ ძალიან მაგარი გუნდი იყო როტორი და მე მუხრებოდი რომ აი მაგის გულიც თუ რა ხედავ წახვედი ეხლა ნახე რას გიზავთო და მართლა 4 გოლი გაიტანეს. ისე როგორ აი როგორ 4 გოლი ხო გამიტანეს მაგრამ უნდა გაეტანათ 44 ალბათ და მეტი კიდე. მაგრამ ისეთი თამაში იყო ხო გეუბნებით ეხლა წარმოიგიდე 4-1 წავაგეთ და ტური საუკეთესო ხო თელი ტურის უცხოეთის ჩემპიონატის თელი ტურის ხო კი თელი ტურის და ფუტბოლის კლუბი არის ესეთი გადაცემა იყო უბრალოდ კი არ არის ვასილი უტკინს მიყავდა და მე ეს ტური საუკეთესო ფეხბურთელი საგამოს მე გადაცემაში ძდება და იქ ლაპარაკობ თუ გახსოვთ ეხლა რა ესეთი ის იყო რუსეთში რა რუსული მაშინ машина არც ახლა ვიცი თლათ ისე მაგრამ ჩვენ სპორტ ექსპრესიდან გავიგეთ გაზეთიდან машина ახლა ტური საუკეთესო ბეკარე აკაკი დევაძე ხო და უტკინმა უნდა ინტერვიუა ტრიბუნაზე ამოყვანეს და ინტერვიუ უნდა იმას ხნაო რა ჩავიწეროთ და ეუბნები რუსულად თუ ლაპარაკობ ახლა კი ამდენი სიმდეს კი ლაპარაკობ რომ ვაგებინებ მაგრამ ახლა ინტერვიუ რომ მოგცეთ რუსულად არა არაფერი არაუშავს და ნუ გავისკე რა რა გამოვიდა ახლა იყო ის სხვათაშორის ხონდა მე კასეტა და ჩვენმა მე დიდმა მენეჯერმა დამიკარგა მამუკა ჯუღელმა. კაკო, ყველას დასამახსოვრებელთანში გასწავს კარიერაში. ტრავმას თუ არ ჩავდები რა? დასამახსოვრებელი თამაში. ხო. გერმანია ალბათ, რა ვიცი. იქ. თუ არ? იქ. უფრო იქ. უფრო იქ, იმიტომ რომ იქ უფრო აი იცი როგორი თამაში იყო, იქ ვიგებდა, დრამატული თამაში იყო, ხა პირველი ტაიმის მე რა იდე იმედი რომ არ წავაგებთ, არ ვიგებდით იმ თამაში. იმ თამაში ჩემ დღევანდელ ისე ვფიქრობ, რომ აი ეს პირველი გოლი რომ პირველ ტაიმში არ გაგვეშვა. ის მეოლერის გოლი.
შეიძლება არ თანაბრი. Როარგაეთანაბრი. Როარგაე, ხო, ხო, როარგაეთან გავითანაბრი სადღაც 39 წუთი იყო თუ არ ვწდები. 15 წუთში რა, იმედი. ხო, ჩვენი გოლიდან 15 წუთში გავიტანეს და მაგ შეგეძლო მაგისაღება. კი, კი, ჩემი ბრალი იყო, ჩემი ბრალი იყო და შელიას და ჩემი ბრალი იყო რა ერთი წუთი რა შელია ცოტა წინ იყო მერე და გაუსტრო იმანო გაუსტრო უკვე მეც მოძრაობა დავიწყე რომ კუთხეს შევამცირებ მეთქი და ის ანამნაბიჯი გადავადგი აი დროს დამეთქვა მოულოდნელად დაარტყა ცაცი ეთეკ ხო საერთოდ მარჯვენა ფეხიანი იყო და მაგას უნდა ელოდო მო ყოველთვის მაგიდან დარტყმას აბა რა მაგრამ ძალები გეშლიდნა ნერვეს ჩემები? ო. მიშლიდნენ ნერვებს, მიშლიდნენ ახლა ნერვებს როგორ მოგიშლიდნენ ახლა? ეს მანი ყავდა თასაყვანი და კირსტენი და რა ვიცი. არა, მაგაზე ზოგადად რა. ზოგადად ახლა ყველა მეკარეს უშლიან მცველები ნერვებს აბა რა ახლა. ერთი ეს რა ფთიანე ფრაზა რომ მეკარეები გიჟები არიან და რატო? რა მართალია, ნერვები თახვები, კი მართალია, კი. მეკარე ცოტა გიჟი თუ არ არის, ცოდოა. ხო რა თქმა უნდა აბა რა ძალიან დაალაგებული ცოდოა ეს ფოთეშური წყიანი კაცი ნათქვამია ჩემი აზრით რომ მეკარე ცოტა გიჟი თუ არ არის ვერი არი ვარგებს ის მეკარე აი ლორიას და რევიშურს თითქოს არ ეტყობა ჩვენ ძალიან ხალხმა თქვის იქ ხასიათებით თითქოს ეხა ესე ახლოს არ ვიცნობთ მაგრამ ლორიას და რევიშურს თითქოს არ ეტყობათ ეს გარეთ სიგიჟეები რა ო შეიძლება ხო არ ვიცი არ ვიცი შეიძლება არავლენენ რა ხო მე არ ვიცი ყველა არც ის ესე ახლოს და ისე იმათ რომ გითხი გიპასუხოთ მაგას ვისაც ვიცი თუ ყველა გიჟია რა უნდა კითხო როსტელმაში როტო როსტელმაში და მე რა იყო თუ არ ვწდები ისრაელში აშდოდი აშდოდი ხო აპოელაში და მორჩა ამე ჩენე ესა უცხოური კარიერა რა რა ვერძლებდი იქ თუ რა რატო ვერ ეს ხა შენს თანამეკარეები მართლა გაცილებით დიდ დონეს გუნდს იმსახურებს ხა მეცუნა მე შემეძლო ეგ დიდ დონეზეც მეტი დონე შემეძლო მე თამაშა ალბათ და ცოტა ალბათ აღარა საჭირო მაგრამ ცოტა ხო ნუ არა ხო არა აღარა საჭირო მაგრამ აბა ის ატლეტიკოს ისტორია მოყვეთ რაღაც თუ იყო შანსი რაღაც იყო როგორია ხო მოყოლილიც მაგ ეგ ეხლა შანსი როგორი იყო იცი უნდა წავსულიყავი სინჯებზე რა ილო და ეხლა სინჯებზე საქართველოს მაშინ ნაკრებში ვთამაშობდი ეხლა თან თვით რაღაც თვითონ თავმოყარეობა ვიღაც რაღაცებს არ გადავაბიჯე რაღაცებს კიდე ის რომ მაშინ რუსეთში უკვე ძალიან კარგად ვიყავი რა იქაც წარმოიდგინე ხა საუკეთესო მეკარე თუ არა ერთ-ერთი იმაზე ვიყავი ხო წინა პოზიციებზე ვიყავი და ამ ყველაფრის გადადება დატოვება და ხა ესპანეთში წასვლა იმაზე სასწორზე დადება ამ ყველაფრის ცოტა ისე რა ჩემგან ხო რა კიდე ხონდა ეგეთ რეალური კი არის მე მაგის არ მეშინოდა რისკის და იმის მე არასდროს არ მშინებია და ყოველთვის მივდიოდი იმაზე რომ იმისის ვჯეროდა რომ ჩავიდოდი და ვინც იდგა მე უსვე იყავდა იმას მაშინ ატლეტიკო მადრიდს ნაკრების მეკარე ნაკრების მეკარე მე რა იყო ყოფილიყო ნაკრები მეც ნაკრების მეკარე ხო ბარსას მეკარეების ნელი არის აკო სხვა წინადადება ქონდა ეგეთი ატლეტიკოს გარდა ეგეთი გუნდისგან რა ეგეთი გუნდისგან არა არა მეტი არა ძირითადად უკრაინა რუსეთის გუნდები იყო ბევრი ძალიან ახლა არ მახსოვს ახლა ზუსტად ვინები რა როგორ მაგრამ მე ვიყავი ზაპოროჟიეს მეტალურგშიც ვიყავი დნეპროპეტროვსკიც ვიყავი ალექსანდრიაში ვიყავი ახლა ხო მაგრამ აი ესე ვერ მოიკიდე ფეხი არა არა არ ჩებოდი აი ვერ მე აი საქართველოსთან თუ წავალა ეს ცოტა ხნით და ისიც 2-3 წლით და ხო ნახე სადაც წავედი თითქოს შესაძლებელი გავჩერდი იმიტომ რომ თბილისში ისე ვარ მე მიჩეული აქ ცხოვრებას და საქართველოს ყობაზე ახლა შეიძლება ვიღაცამ ფიქროს კი არ იმას ხენ კი არ მოგბეს და ალბათ რაღაცის გამო გამოგიშვეს ახლა ეგეც არის რაღაცე მომენტები რომ ზოგან ტრენერთან წუთრელთან ვერ თანხვდები რაღაც საკითხებში არის რომ შენ თვითონ ან ქალაქი არ ვარგა ან გარემო არ ვარგა ან ატმოსფერო არ ვარგა ისრაელში ისე ცხელა მე არ ვიცი ახლა იქ ფეხბურთის თამაშს ვარ დღემდე როგორ თამაშობენ ჩემამდე არ დადის, მაგრამ მე ხო ვითამაშე, მე ხო ვიცი ახლა იქ რაც არის. ძალიან ძნელია იქ თამაში, მაგრამ აკო რას ნანობ ყველაზე მაგრამ. რატო ვერ შედგა რა ეს შენი კარიერა? რას ნანობ და ყველაზე მეტად ალბათ იმას რომ უფრო მეტად პროფესიონალურად რომ მეცხოვრა უფრო უფრო მეტად შედეგს დავდებდი. რეჟიმი. რეჟიმი, ხო, რეჟიმის არ უთხილდებოდი ცოტა. თუმცა აი 7 წლიანი შესვენების მერე ნაკრებში დაბრუნდი 2000-ში. ხო, მაგარი ეს არის. ეგეთი, რა ვიცი, პერფორმანსი და იგივე ალბანეთი რო ვახსენეთ, კარგად გვახსოვს კობა ალბანეთთან აქ მოგებული თამაში ჟირესის დროს 2-0 იფრინა დევაძე მაშინ მახსოვს მაგარი ბურთები აიღო და აი სპარტაშორის ჟირესი იყო საქართველოს ჩა თბილისში იდე. ხო თუ სპარტაკში იყავდა. სპარტაკში. უკვე მობრუნებული რა. კი ბატონო. და ჟირესმა სტადიონს
ასე დაესრო თამაში და ეს კაცს ფუკავდა რატო არ ვიცოდიო მე და იმ თამაშის მაგა პირდაპირ გაქანა ნაკრებში ხო აი როგორ მოახერხე აი ფაქტურად აღდგენა რა კარიერა განაახლე ფაქტურად ხო ჯერ ეს გვიხარე 98-ში რატო შეეშვს საერთოდ რა ну а вот арга 98-ში პრაქტიკა 16000 ნაკრებიდან ხა არ ვიცი იმდენ ეს ზუსტად არ მახსოვს დეტალებში მაგრამ ნაკრებიდან იცი რა როგორი პერიოდი იყო ისრაელში უთამაშობდი რუმინეთში წააგეთ 5-0 და იქ სხვათაშორის მაგ თამაშს საუკეთესო ფეხბურთელი მიავია მე ხო მაგ თამაშიც არა ანეკდოტები ხო დევაძე რო ყოფილიყო კარებში ამ თამაშს 25-0 წავაგებიეთო ეგ თამაშიც არ გახსოვთ ეგ თამაში მაგ თამაში მაგრამ იმდენი მომენტები ქონდა რუმინეთს მაგ თამაში ძალიან ბევრი მომენტები 5-0 კი წავაგეთ მაგრამ ძალიან ეგიც როგორი თამაში იყო რუმინეთი მომზადებლები ჩავედით ჯორდანესკო იყო ხო და ისინი რუმინეთი მაგ თამაშს მე პირდაპირ გაფრინდა სოფლიო ჩემპიონატზე ეგ როგორი თამაში ჩაატარეს იცი აი იმის წირო მიდიხარ აი ხასიათზე ხო რა აი მოგებულის მენტალიტეტით რო გინდა რომ წახვიდე იმაზე სოფლიოზე ან ევროპაზე სადაც მიდიხარ ტურნირზე ესეთ ჩვენაირი გუნდი აარჩიეს ნუ მაშინ რუმინეთის ნაკრები და ჩვენი ნაკრები ხა სხვაობა დიდი იყო იმაში კლასში და ჩვენც მოუმზადებელი ნაკრები ჩავეთ არ ვიყავით ახლა ჩვენ რო გითხრათ ისეთი ოპტიმალური შემადგენლობას და არც ის ვიყავით რომ რაღაცის სტოგები გვებძოლა ჩავედით უბრალოდ ამხანაგურ თამაში ვითამაშეთ და წამოვედით მაგრამ ისე მოგვიგეს რომ რა ვიცი ახლა პირველ ტაიმში თარ მახსოვს აქეთ მოედანი მორწყული იყო აქეთ გამხმარი იყო დაგვაყენეს აქეთ ოში ახლა არ ვიცი აი ხო გეუბნები ხა ფეგმურთია და ყველაფერი ხდება მაგრამ მე ესე დამამახსოვრდა ეგ თამაში პირველ ტაიმში აი აქამდე ტალახში ვიდექი და მეორე ტაიმში ჩეულებრივი მაზე ვიდექი რა ქვია გამხმართი მაზე ვიდექი ხო ეხა შეიძლება არაფერ შუაში არ არის ეგ შეიძლება ის დგარიყო პირველ ტაიმში ეგეთ მაგრამ ნუ ფაქტია აბა და მაგეს მე გავედა 6 წელი ხო არა 6 არა 8 წელი და ნაკრებში დაბრუნდი, ეგ საერთოდ ნუ წარმოუდგენელი რამეა რა. ხო. აბა მოყევი ეგ ამბავს როგორ გაიხსენა. ნუ მე ფონ ხო მე ახლა მაგის მერე საუბრობ. ისრაელის მე ხო ჩამოვიდი მე თბილისში დავაგრძელე, მაშინ თბილისში მერანში ვთამაშობდი გახსოვთ ალბათ ცოტა ხანი და ამ მერანში თამაშის დროს მე მერანში იმიტომ ჩამოვედი ისრაელიდან. თუ გახსოვთ მერანი იყიდეს მოსკოველებმა, ბიზნესმენებმა. ძალიან ჩერკეზოვი. ჩერკეზოვი იყო ჩემი მენეჯერი. ოვა ჩერკეზოვი. ბატონო. ეგ კაცი იყო ჩემი მენეჯერი. არ არის კაცი თვითონ მოწოდებით მენეჯერი, მაგრამ შენ და ფოცხვერიას. ჩემი და ფოცხვერიასი. და ჩემი და ფოცხვერიას გამოისობით გაკეთდა ეგ მე აი სა გაკეთდა კი არა ბოდიში აი ეს ამ გუნდის ფარველობა მერანის რო საქართველოსში ყოველდად გუნდი საიდანაც სამფეხბურთელების ტრანსფერს და იმას მე ააწყობდნენ თავისებურად რა როგორც უნდათ იმიტომ რომ ისინი კავშირები ამ კაცს ქონდა მაშინ და სხვათაშორის კარგი სერიოზული კავშირები ქონდა ოც SNG-ს ქვეყნების და SNG-ს ნუ საბერძნეთი კიპრი ისრაელი ესეთ ქვეყნები ხა მე არ ვიძახი გრანდებთან და იმათთან მაგას შეხება არ ხოლია მაგაც რაც ქონდა ეს ქონდა მაგრამ ამ გუნდებს რასაც ახლა მე ვლაპარაკობ ამ ქვეყნებს და გუნდებს აკეთებდა და ამ ხალხმა აიღეს და ეს მერანი შეისყიდეს თუ იჯარი თუ როგორ აიღეს აღარ მახსოვს ახლა ზუსტად და აქედან უნდა წავსულიყავით მე და მიშა ფოცხვერია მე თურქეთში სათამაშოთ თუ არ მახსოვს ტრაბზონსპორიზე იყო ლაპარაკი და კიდე რაღაც კაი გუნდებს მიშაზე უფრო სერიოზულ გუნდებზე იყო გალათასარაი და ბეშიქტაში და ჩემზე ცოტა ისეთი გუნდებზე და თანხებიც იმხელა თანხები იყო ახლა ჩემში მაშინ $180,000 ამათმა გადაიწყეს ისრაელში და ჩემი ტრანსფერი $180,000-ად გამოიწყინეს მახსოვს მე 2000 წელს. ხო და ახლა ამ თანხასზე ნაკლებად რო არავინ გამიშვებდა მე ხო ფაქტი იყო და თურქეთში ნახეს ალბათ ესეთი გუნდი და უნდა გავფრენილიყავი სადღაც 25 დეკემბერს 24 დეკემბერს თუ რაღაც აღარ მახსოვს ახლა ზუსტად და 17 დეკემბერი იყო ბარბაროვა დღე იყო. თბილისში მომივიდა რაღაცა ქუჩაში ყველას მომივიდა მეორე კლენეგორესი ბელეგი არა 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 ფექსში მესროლის აჰო ქუჩაში რაღაც იქ აუგებრობა შეხლა შემოხლა პოლიციელებთან მომივიდა ცოტა რაღაცა უთანხმოება და მეც არ დავთმე ცოტა ნაშრომი მივიყავი იქ მეც არ დავთმე იმათმაც არ ამითმეს და არა და არ ვიყავი მე მაშინ არც არ დამნაშავი ვიყავი და ქუჩაში ქუჩაში რაღაცა საქმეს გაჩერე გარეთ ხო ხო, ნუ აი და უნდა და წაიყვანო შემამოწმო, რატო უნდა შემამოწმოთ რა, აგერ არა ვარ და შემამოწმე, სად რატო უნდა წამიყვანო, ხო? აი ესეთი რაღაცა პატარა გაუგებრობა და პატარა ბიჭები იყვნენ, ახალგაზრდა ბიჭები იყვნენ, ტოლვილები იმიდან აფხაზეთიდან, ესე ვისთანაც მე ის მომივიდა პოლიციელები და
ვერგავაგებინე მე იმათი ვერ გავიგე და ანუ ამ გაუგებრობა გაუგებრობაში ამოიღო და პოზიციამ გასრულა. ამოიღო და 8 ყიამ მესრულა. ო, აბა 8 ყიამ მესრულა. ხო და ერთი გამომ მასკენა რა ფეხში აგერე მასში მოხვდა მუხჩი. ხო და ამის მერე უკვე რა აბა რა ფეხბუზე იყო ლაპარაკი და ამ დროს თბილისის ქუჩებში რომ მე ამ ესეთი რაღაცები მემართება ჩემი მენეჯერი თვითფრინავში ზის და მოფრინავს მოსკოვიდან რომ ჩემი საბუთებით რომ წამიყვანოს ერთ კვირაში თუ 4 დღეში იმაში თურქეთში ჩამოვიდა ეს დაჯდა და აეროპორტში ეუბნებიან დევაძე ახლა ჩხეიძეზე და იმაში სამანტოფოში ოპერაციას უკეთებენ ფეხში ტყვია ახლა როგორი ახლა მენეჯერის წიგნი მოაგეთი რაღაც მოსმენა ატყდა მე აბა ერთი ამბავი რო აბა ჩივილი და წივილი და კივილი და არა მე უთხარი ახლა ასაჭირო იყო რაღა აზრი ქონდა მე ფეხს არავინ აღარ გამიმთელებდა მაგრამ ღმერთის წყალობით და ჩემი მეგობრების და ოჯახის და ჩემი ყველა ამ შინაურების წყალობით აი ისევ რა ვიცი რა რაღაც ღმერთის წყალობით უფრო ნახე ჩემ თავში ძალა იმდენი რომ ისევ მოუტრიალებულიყავი დამეწყო ვარჯიში ჩემი ხე გავბრაზდი ერთხელ მაგრად ეს დიდი თაბაშირი მედოფექსზე ამხელა დავფერი ერთხელ მაგრად ბაკურიანში და დავიჭირე დიდი მაგრატელი გავჭერე ეს გიფსი გამოვედი არც ეგ იმინახი არავინ გადავალდი ეს გიფსი როლის შემდეგ ხო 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 ნუ აი ესე თელი მთლიანად აქიდან აქამდე მიყונה გიფსი ეს ფეხი და გავბრაზდი ერთხელ რა უკვე ისა შეხორცებული იყო ვატყობდი იმიტომ რომ შიგნით ფეხს ვამოძრავებდი და გავხსენდი ეს დავიჭირე მაკრატელი და ჩავყევი ბოლომდე გავჭერ მე თვითონ არა არც ექიმთან შევსულ არა და რომ გავიჭერი დავდექი მე ვარ თავბურდა მეხო და წავიქეცი უცბად რომ გავლილი რო არ მქონდა ფეხზე кайხანილეთ 6 თვე მასივი არის გიფსით გადავაგდი ეს გიფსი და გავოვედი მეორე და დავიწყე სირბილი ჩემით არავისთვის არ მithოვი არავის არაფერი არ მithქვია დავიწყე სირბილი და ცოტა ხანში უკვე ბურსეც გადავედი ნელ-ნელა და აი გადავწყვიტე რომ კიდე მეთქი ერთსაც ვცდი ხორცლავა და მივედი მერე იმასთან მოდი იყავი თბილისის სპარტაკში ხო ხო თბილისში მოდი რა დადექიო რა ესე ხო და დავდექი თბილისის სპარტაკში და მერე იყო რომ და ჟირესი მოიყვანეს საქართველოს ნაკრებში არ ძა ნაკრებზე არც მიფიქრია უბრალოდ თქვი ერთხელ ჩემ მეგობარს ეგ თბილისის მეორე ლიგაში იყო მაშინ ხო? დადიოდა აქეთ-იქით, ხან გავარდებოდა, ხან გადმოვიდოდა, ხო, ახლა მე ის რა გამოვტოვე ყაზბეგში, ყაზბეგის პერიოდი გამოვტოვე, აი გამო გამო, ხა ფიქრობდი ახლა რატო ამერია მეთქი და ახლა მის გამომჩა ყაზბეგში ვიმუშავე მე ის პერიოდში, გოგითოფაძის გუნჩი მომიწია მუშაობა და იქ დამაწყებინე სტარიელი გაგრძელდა და თამას სამხარაძემ, მე კარე დაგვემტრო აღა იმაში მესამე ლიგაში და ტრენერი დამაყენეს ჩემპიონატში კარებში გოლი ვერ გამიტანეს ერთი ტური და მეორე ტურში თხოვეს ერთი ცნადეკიო აღარ დავდგები და დამაყენეს მეორე ტურშიც 0-ზე ვითამაშე კიდე წუთრელი ვარ მე მეკარები დამტრეული მყავს და ერთიცო ხო იცი ისე ერთის თამაშიცო და всё ეხლა მათ გოლი უნდათ რომ თამაშები ხა მოიგონ რა ხა წინაწინ მინდა წავლა და კაი ამერცაც ვითამაშებდა მეთქი всё მეთქი ტარიელს ვეუნე ტარიელი გახსოვთ ეხლა იცით ალბათ ტარიელი ხეჭიკაშვილი ძალიან დიდი პიროვნება მაგარი ქართველი კაცი აი დღემდე მოსაზროთ მიყვარს ტარიელი და აი ტარიელს და თაზო სამხარაძის მითი რა ქვია წყალობით აი ერთი თამაში 2 3 4 5 6-ეც ვითამაშე და მე უთხარი ახლა ყაზბეგში თამაში თუ ვათამაშებ წავალ და წესიერ ფეხბურთს ვითამაშებ წესიერს ნუ თუ ვითამაშებ მაშინ ხო აი თუ ვთამაშობ იქ რა განა არ ვიცი მე უთარი ისიც ნათამაშები მაგ და იქ ვითამაშებ და აბა მეანე უკვე ახან მეც უკვე აუყევი ამათ მაგაზე დამიჭირეს და უკვე მე აღარ მომეშვნენ და ის დაენიძლავე ხო ვიღაცას რომ მე ჩემს მაგას დავენიძლავ ნაკრებში ისე ვითამაშე ეგ უკვე მე აი იყო ეს ეტაპი მურთას ხურცილავასთან რომ მივედი ეგ უკვე ის პერიოდი იყო და ეს ახლა რაც მოუკევი ეს იყო აი ისრაელიდან ახალი წამოსული აი ეს დაემთხო მაშინ მე ის ამერია ის დრო ამაში ხო ხედავ მეც უკვე ახლა ვარ მეც რანიძლავე იყო რამდენი წლის ავარაზე ნაკრებში დავენიძლავე რაზე დავენიძლავე და იმაზე რესტორანზე რო წავალ მეთქი ახლა ვარჯიშს დავიწყებ და ისევ ნაკრებში მოხვდები მე და კაიო რა დავა თან ვიჯექით და ვსვავდით ამ ისმინის რა ქართული ისეთი სუფრული ისმინის ხო და კაიო რა დავა რა დრო შენი ფეხბურთიო გეუბნები მე უთხარი რომ წავიდე ახლა და ვარჯიშს დავიწყო მეთქი მოხვდები მეთქი ნაკრებში და დავენიძლავდით ახლა მე ჩვენს რა და მეორე დღეს ჩავალაგე ჩანთე და მივადექი მურთაზას ხურცილავას ცხონებული ლოდარაკობიაც მაშინ ცოცხალი იყო და
მივედი აკობიასთან, იროდიში მეუთხარი და ვარჯიშის დაწყება მინდა მეთქი და რასტუმენ და არ ვიცი აი ალისტრატოვის უკითხო თუ და თავიდან უარზე იყო ახლა რომ იცოდა ახლა ჩემი ცხოვრება და ის ალკოჰოლი რაღაც მიყვარდა მე დალევა და თუ არ დაღიარება ახლა ეს რა ქვია რა ძალიან იშვიათად რო ვინმე თქვას ხო ნუ ახლა რა ახლა აზრი ახლა უნდა თქვა ახლა მითუმეტეს როცა უკვე ყველა ფეისბუქში ხარ და როცა ახლა შეიძლება თქმა მითუმეტეს რომ ახალგაზრდა ეს სარბიელსაც გაქვს ისტორია და ეს მოხერხი იმის თქვა შეიძლება ახლა და ხო და წავედი ერთ სიტყვით და ბოლო-ბოლო მურთაზამაც დავითანხმეთ რა რომ დამეწყო ვარჯიში და დავიწყე ვარჯიში და მე კი მივხვდა რომ შეცდომა აღარ დაუშვია და ხუთი ზუსტად 2 თუ 3 ტურის მერე დაიწყო პირველი მურთაზა ყოლოდა ხურცილავა ნაკრებში დაუძახეს უა ესე უთხოვდა ჟურნალისტებს ახ შო ე როგორ არ მახსოვს ხო მე მახსოვს ჩვენ მახსოვებო ჩვენ თუ ხო ისდან ჟურნალისტებთან რომ შედიოდა ხოლმე თამაშის მერე თუ მახსოვს ყიოდა ხოლმე აი მეორჯერ გამიგია რომ რატო დევაძეს არ ეძახია ნაკრებში და ეხა თან მაგ პერიოდში სუ მეკარე პრობლემა პრობლემა ხო კი იყო ეგეც იყო და ბოლო-ბოლო მოხდა ისე რომ ჟირესის დანიშნეს მაშინ ნაკრებში და ჟირესმა ერთი თამაში ნახა ჩემი მეორე ნახა მესამე ნახა და სადეღო მიმალავდი თუ ამ კაცს ხო მიმალავდი დამიძახეს მაშინ ეძებდნენ არ პირველი მეკარეს არ ეძებდნენ მე როგორც ვიცი ეძებდნენ ლომაიას შემცვლელს მაშინ ლომაია იყო პირველი მეკარე და ეძებდნენ ლომაიას შემცვლელს კარგი მეკარე უნდათ მეორე რომ აი რაღაცა რო ყოფილიყო და ლომას რამე ჯვარი ეწერო სამი რომ მოსულო და რომ ვიღაცა საიმედო ყოლოდათ მეორეც ხო და მომარჩია ჟირესმა მე და ეხლა ნუ მეორე მეკარეთან 34 წლის ვიყავი თუ არ ვთქვი 33 წლის ვიყავი ხო და მირჩევნია რომ ეს იყოს რა ეხლა ახალგაზრდებიც იყვნენგან არ იყვნენ ძალიან კაი ბიჭები ბაში კოშკაც იყო მე თუ არ ვთქვი გვარამაძე იყო გრიშიკაშვილი იყო ტოგონა იყო სტურუა იყო კი ბატონო ხო და ნუ ეხლა რატომღაც ჟირესმა მეამარჩია რა ხო და მერე მოხდა ისე რომ პირველივე ტურში თუ ხო გახსოვთ თურქეთში ქონა გასვლა ლოლა დარეკა ასათამ რო გაიტანა ხო კი ბატონო აი ბატონო და ისა ნახშას არჩევში ასათიანმა იფრინა ისა დანიასთან განსაკუთრებით ითამაშა მაგც შესარჩევში კი არა ასათიანმა მოიგო თითქმის ყველა თამაშები რაც მაგ თამაშში ასათიანი ძალიან აქ დანიასთან რაღაცას დაუჭირა მე ეგეთი მაგარი ნახევარ მცველი საქართველოში მე არ მახსოვს არავინ აი ახლა ყარა თუ იქნება და ყარა თუ წავა და წავა და წავა თორე ქუკუ ასათიანზე აი ეს თურქეთის თამაშიც როგორ მახსოვს რა ერთი ხო და აი რა მოხდა მაგ თამაშის წინათ ლომაია მე უნდა წავსულიყავი მეორე მეკარე თვითოდი ეს მეც მითხრა თვითონ ჟირესმა და ამის რომ ელაპარაკო რომ მე მინდაო კარგი მეორე მეკარეო მე რა მინდოდა მეტი ეროვნულ ნაკრებში მეორე მეკარეობა მაშინ ჩემთვის ალბათ უმაღლესი მიღწევა იყო ნუ იმ დროისათვის მითუმეტეს 3-4 წელი ფეხბურთზე ფეხი თავიდან დანებებული მქონდა ფეხიც ეს ფეხი დღემდე ატროფირებული მაქვს ეს კუნთი მაშინაც როგორ მექნებოდა წარმოიდგინე და ну майнс მიღწევა თითლებოდა ახლა ჩემთვის მაგასახში და მოხდა ისე რომ ლომაია დაიმტრა პირველივე ტურში თურქეთის თამაშზე დარეკა ლომამ რო ტვინის შერყევა მაქო თავი დაარტყა იქ ხიმკიში თამაშობდა ლომა თუ გახსოვთ მაშინ რუსეთში და ვერ ჩამოდიო და მოხდა ისე რომ უც მეორე მეკარე და გავხდი უცბად პირველი მეკარე რა ესე გამოვიდა იმიტომ რომ მეორე მე ვიყავი და უნდა მოხდა რომ მე უნდა მეთამაშა თურქეთში და ეს რო ამას რომ მივხვდი და ეს რო გავაცნობიერე რომ უკვე ეროვნულ ნაკრებში კიდე მე უნდა მეთამაშა ამასახში კიდე და ამდენი წლის მერე ეხლა ეს ცოტა ძნელი გადასახარშია მაგრამ კიდე კარგი რომ სუ ახალი თანაგუნდელები სუ ახალი ბიჭები აი სარაზოს არ ქონია ის და მანდრას ეძახიან სცენაზე ერთ ნაკლებად ქონა მაგის ეგეთი რაღაცების გზნობები და ალბათ მაგანაც ითამაშა რაღაცის რომ დიდი სიხარულით და დიდი ენთუზიმით რა ქვია აი შემართებით დაიწყე მომზადება თამაშისთვის ეხლა მაინც მეორე რო ხარ კი არ უნდა ვამბობდი ეხლა ახალგაზრდებისთვის ეხლა იქ ცოტა თუ არ არის ცოტა კაი მოსასმენი რომ ეხლა მეორე მეკარე და ხან ახარ არ მოემზადო თამაშისთვის არა უნდა მოემზადო ისე როგორც პირველი ემზადება მაგრამ ეხლა ჩემ ასაკში მაშინ აი ეს რა დროს ხო აბარა რა დროს დაჭირდება გუნდს რა თქმა უნდა და მაგარ თურქეთ მაგარი კაი თურქეთ ორი წლის წინ სოფლიოს ის თამაშის ნახევარფინალი და ეს ერთ-ერთი ვითამაშე ის თამაში ჩამოსულები სოფლიოდან ჩამოსული თურქეთ ყველაფერს კარგი ვითამაშე ის თამაში თუ არ შედები ხო რა კარგად ნუ ერთ-ერთი ქულა წამოვიღეთ მე ჩამოვედით ალბანეთს მოუგეთ პირველად გიზი არ დავიწყეთ ეგ ტური ისა პულკა კი მე სამი თამაშია ხა უკრაინასთან წავაგეთ წავდა 2-0 ხო მაგ თამაშიც მევიდექი
დანიასთანაც მივიდე ხო 2-2 და დანიის მერე იყო თურქეთი ხო თურქეთი არა საბერძნეთი და თურქეთი გადაერო საბერძნეთთან 3-1 3-1 რო წავალე საბერძნეთს აკაც უგებდი პირველ თანში კი მას საბერძნეთი იურჯემა რო გაიტანა აქ მაშინაც ხოვით გებდით და მაშინაც ვიგებდით და მე 3-1 ხუთი შემთხვევა იყო რო საბერძნეთთან ვიგებდით და ვერ მოვიგეთ კი ბატონო კაკო აი ახლა ერთ მივადეთ მაგ იმას ამასაც განახე აი ნახე გახსოვს ეს თურქეთის თამაში თურქეთთან თავ მე 20 წუთამდე ახსოვს მე 20 წუთამდე ახსოვს აკაური აკაო აი ნახე აბა აბა ო აი ო აი ეს მომენტია კი რო როგორ არ მახსოვს აი ო ეს უკვე აი ეს ეგ მეორე კლინიკურია ეს მესამეა უკვე ეს მესამეა მეორე ისრაელში მესამე მეორე ისრაელში კი ახსოვს აქ რა ხდა მახსოვს მარტო იცი ამ მომენტი რო დავიძახე ჩემი ამეთქი ბურთი და აი ბურთს რო მოვკიდე ხელი აი მახსოვს და ვсё მე აღარაფერი აღარ მახსოვს მერე აჩმოსა აი და არა ბოდიში იცი რა მახსოვს რო დავეცი ერთი მახსოვს კალაძემ გაიელვა და ვсё მე აღარაფერი აღარ მახსოვს ხელს იქნებოდა კალაძე ნუ ეგ ეთქვა და აი ეგ მახსოვს დონა ალბათ ხო აი მაგას ვიროდა ხო ჩქარა ჩქარა ეტყობა სისხლი რო აი ეს რო დაინახა ეს სისხლი რო წამოვიდა ცხვირიდან ამ ყურებიდან პირიდან იმიდან ყველაფერი დალეწილი მქონდა ვაფშე ეს 18 ნაწილად მქონდა ეს აი ეს ადგილი ეს ყვიმრალ ყვიმალის ძვალი ეს გატეხილი აქ ამისულას ფეხი მოხვდა აქ ბაშ თურქის თავი მოხვდა ნუ არ ძალიან დავილეწერა ერთი თუთა ჯერ მე გამიხდა გული ცუდად მეორე დღეს სარბიელი გესტუმრეთ გახსოვს ეს კაცი რომ მოვიდე სავატყუფოშიო შემოვიდე შენ იყავი და დევაზე კაცი ხო შენ იყავი ხო რო ვერ მიცანი ხო ვერიცანი არ დო შეკრული იყო ადამიანი არა თავი გოდა აი აქეთ რა ის აქეთ არ ვიყავი და აქედან იყო ყარები და შენც და მე რუთავი ორი მოვიდა კამერით შემოვიდნენ და მე უღლე შემოვიდნენ ხო შემოვიდნენ გვიპასუხა რო ეს არის ხო ხო მიძი მახსოვს მახსოვს ის რამდე ერთი დღეღამე იყავი ეს გათიშვილე ერთი დღეღამე არ ვიყავი არა არა გველაპარაკა საოპერაციოდან რომ გამომიყვანეს მალე მოვედი აზზე რა ხო კი არა და ბოდიში საოპერაციოში გავახილე თვალი და ცოცხალია ვიღაცამ დაიძახა აი უკვე მერე უკვე მახსოვს უკვე დედა ჩემი სახე მეუღლის სახე და ყველა რა ვინც იყო ხა იქ ჩემი ძმის ხონებული ყველა უკვე ნელ-ნელა აღვიდგინე მე რა მოხდა რა და ეს მაიკა ხა სახში მაქვს აი ესეთივე დახეული დაჭრილია ესეთი ეს გამიჭრეს ეს მაიკა თავზე რომ გვერი გამხადეს დიდი მქონდა უკვე თავი და არ გაი სათამაშო მაიკა სათამაშო ეს მაიკა ეს მაისური სახში მიდევს ესეთივე სისხლიანი აი ეს გაჭრილია შუაზე და ისევ სისხლიანია ეგრევე მიგდებს რელიქვიათ როგორც არის აი ხა როგორც არის მარტო ეგ მაიკა მაგ და კეპკეს მაიკა მაგ სახში კიდე კეპკე მაჩუკა აქ თან და ეს იყო ბოლო თანაში ნაკრებში შე ხო კი შო რა აქ თითქმის მოვჭი კიდე ფეგბურთის თამაში ხო მაშინ უკვე მაგის მეორე უკვე ნუ ზუგდიდი ეცელი ზუგდიდი ვითამაშე ის ესიც ხა შეროზიას მთხოვა და უბრალოდ აკო მეორე გამოვჭა ეს კლინიკური ესე მეორე ისრაელში მომივიდა ყობა რიშოლეციონია ქალაქი იმ ქალაქის გუნდს ვეთამაშებოდი და იქაც აი ცენტრიდან თამაშ გარეს ვაკეთებდით. აღარ გამოგვივიდა, ჩავთ ესეთი გაიმის ზურს უკან პასი გაკეთდა და ეს 9 ნომერი გამოვარდა და დარჩა პირისპირ ცენტრიდან. და მე სანდროს ხო ამოდიოდი და უკვე აი ცენტრიდან ბურტის მორბის ცენტრიდან მე გავგივარ კარიდან ორივენი მაქსიმალურ ღმეებზე, სისტრაფებზე მივრგივარ ბურთზე, ბურთი აქაა და ცენტრისკენ აქედა ისე მოგურავს და შუაშია სადღაც და აი აქ უნდა მივასტრო მე რომ გადაუგდო აუჩი. და ისიც მოდის რომ შეაგდოს რა თქმა უნდა და მე რომ წავედი პატკატში მინდო და გადაგდება იმიტომ რომ ხელი თამაში ხო არ შეიძლება ის ბიჭიც რომელიც მორბოდა არ ვიცი გაუცურდა ფეხი რა სპეციალურად მაგას აბა როგორ იძავდა და ფეხი გაუცურდა თუ რა ვიცი აი იქცა არ ვიცი რა ყოველ შემთხვევაში მე რომ ჩავწექი რომ ჩავწექი ხო უცბად აი ახლა მომხდა იმის მუხლი ეს მომხდა აი ამაში თან დიმა ტელევიზიით რა როგორი სისტაფითაც მოვდიოდი თორე აი სისტაფითაც შევასკვით ერთმანეთს რა და აი მე მომხდა მაშინ რა აი აქ და ესე ხა მე გუნდელები მაშინ მოყოლის წვევი ხა მე აბა არაფერი არ მახსოვს ვაფშე არაფერი არ მახსოვს მე არ დარტყვის მომენტი არ მახსოვს და ერთი ეს თავი მოსკენი დადეო აქედან ის წამოვიდაო რა ქვია თეთრი დუჟი დუჟი ხურაცარი ხო და
და გაჩერდიო რა და ნენერა დაიწყო თურმე მან ფერი ფერი ღორცარი რა აშავდებოდიო ნენერა და ატყდა თურმე ერთი ამავე სასტრაფო კიდე კაირო ისრაელი იყო და იმით ჩამემთრია ეს კმილები რაღაც იმით რაღაცები და ეს წინაკმილები ენა და ხო და აი ამ ყველაზე მძიმე იგი ხო მაგ სამი ყველაზე მძიმე იყო აქ ვიყავი სადღაც აი საათ საათზე მეტი უეჭველი ვიყავ იმიტომ რომ თვალი რო გავახილე უკვე დედა ჩემიც იქ იყო სამატყუფოში იყო ოჯახი ჩემი უკვე მოსული იყო და ახლა იმ ქალაქში მე არ ცხოვრობდი წარმოიდგინე შორსაც არ ცხოვრობდი ახლოსაა ჩემი ქალაქი მაგრამ სანამ გაიგეს სანამ ისინი ჩამოვიდნენ სანამ მოვიდნენ ხო დრო ხო გავიდა და ეს დრო მე სულ არაფერი გონზე არ ვიყავი და რო გავახილე თვალები იქაც მახსოვს ამათი ისინი რა სახეები და ისინი რო სიხარულის ისინი რო აი გადარჩა და კიდე გადავრჩი მეთქი ნუ გეშინია თარმო ჯერ არ მოვკვდები აქტიურად მეოთხე სიცოცხლე ცხოვრობ ახლა ახლა მეოთხეა ხო ხო გამითავდა ამომეწურა ბონუსები და შვილიშვილი ზე მითხარი რომ მეო მეკარეობას ვერ ურჩეო რაღაც არც ურჩია არც ის არც ურჩია და ძალიან კარგი ვქენი ასე ვფიქრობდა დღესაც დინამოს მაშ თამაშობს აკადემიაში ჩვენთან კარგი ბიჭია, კარგი. რამდენი ისარი? აბუ უნდა ასახელოს, რა ვიცი, პირდება რომ უნდა გასახელო. 7 წლის არის, რო ის გახდება ახლა. მე ძალიან მეიმედება და ვნახოთ. ერთი ლაგარი თამაში უნდა გავიხსენოთ თბილისი და დინამოსთან 5-0 და შენ პენალტი რო გააფუჭე. ო, ერთ თბილისი, ო, კი. ისინი სტადიონზე. ეს რას ნიშნავდა ამ პენალტის გაფუჭება? რა ვიცი, ახლა აბა როგორ გითხრათ ახლა. პატრიცი სარაფის, ა, უბრალოდ ხო არა, ნუ ვერ შევაგდი რა. ვერ შევაგდი, არ შევაგდი. ხონია ეგეთ თამაშები? ბევრი ხონია უბრალოდ. არა, რა, ბევრი ერთად ერთი იყო რა. არა, არა, ეგეთ კი არა, ეს ერთი თამაში რა, რაღაცა. ნამაიმუნარი. არა, არა, ნამაიმუნარი არა, ნამაიმუნარი ერთი რუსეთში მახსოვს, უბრალოდ თელმა გუნდმა. აი ესე იმაზე რა ვქე, თასის თამაშზე ნაზრანში მოვიდნენ და გითხრეს რომ თასზე ჩვენ არანაირი ის არ გვაქო, მე არ ვიცი ახლა იქ რა მოხდა ზემოთ და როგორ გადაწყვიტეს და რაღაც გადაწყვიტეს, მაგრამ ჩვენ გითხრეს რომ ეს თამაში უნდა იქ ვიყავით ინგუშეთში. და ამ თამაშს თასიო ჩვენ არ ვჭირდებაო და გავაკეთეთო მეგობრული ჟესტიო და ეს თამაშიო დავუთმოთო იმას რა მოწინააღმდეგე გუნდსო პატივისცემითო და იმითო და რაღაცეებით და როსტოვი ხო აი ერთად ერთი მახსოვს რაც შემი მაშინ კარიერაში ისეთი რომ ნუ ვიღაცას თამაში მივეცით თორე ხა ისეთია ის გაყიდე ხლა რო ხდება ხო ხო არა ეგეთი რაღაცა ხო აბა რა უნდა კითხო აი რაც ითამაშე ეგ ნიჭით ითამაშა თუ შრომის მოყვარეობით ძირითადად თუ აი რის ხარჯზე ითამაშა ერთის და მეორეც მაგრამ უფრო ნიჭით ალბათ იმიტომ რომ ხა შრომის მოყვარეობით ვიყავ იმით ზარმაცი არასდროს არ ყოფილვარ დღეს მდგომარეობიდან ვიძახი გამომდინარეც ვიძახი იმიტომ რომ ზარმაცი არ ვარ რა ვარჯიში არ გაზარდა არ მეზარებოდა არა ვარჯიში არ მეზარებოდა არასდროს უბრალოდ არ ვიყავი სპორტულად მაცხოვრებელი ფეხბურთელი სპორტსმენი არის აი რონალდო რაც აი რონალდო რაც არის ეგეთი არ ვიყავი მართალია რაც მართალია მართალია ხა მათ შორის აი მან 90-იანების თაობაში ბევრი ამობს მაგას აი თავი საკუთარ იცი რა არის ეხლა თავის მართლებაც არ მინდა რომ გამომივიდეს რომ აი ესეთი ცხოვრება იყო და აი კი ძნელი იყო გახსოვთ ეხლა ყველაზე არც შუქი არც წყალი არც გაზი არც ხო კერასინკაზე მე ეგზე გავიზარდე ეხლა გდანში ცხოვრობდი შეშისფეჩზე მახსოვს კაცო ბავშობა შეშისფეჩზე და იმაზე მაგ გატარებული ზამთრები საჭმელცოსა და გაზოში აგა კი ბატონო აი ეგეთ რაღაცებს ეხლა ყველაფერ შეესრულებული ვარ და ეხლა ძნელი იყო რა ძალიან ძნელი იყო ეხლა და წარმოიდგინე რომ აი ესეთ იმაში უბანში ესეთ იმაში ხო ხედავ ამდენ გაჭირვებულ ხარ და შენ მიდიხარ ფეხბურთს თამაშობ სადღაც ნუ რაღაცას 2 კაპიკს თუ 3 კაპიკს შოუ ეხმარები რა თქმა უნდა იცის ყველა მამათ მაგრამ აი ვინცაც ეს არაფერი არა აქ აქ და ჩამოდიხარ იციან რომ შენ ყველაფერი გაგომოვა ეხლა ხო და ის მოდის და დევა ჩამოდის ეხლა და იცი შენ წაყვეგოდა ეხლა აბა ერთადერთი სიხარული ის არის ამ ხალხის რომ შენ ამათ რაღაცით რაღაცა ცხოვრება დრო აი დღიურად თუ თვიურად თუ როგორც არის გაუხალისო და რაღაცა იმას აქნა ხო ცხოვრებაში რაღაც კაი დაანახო და ამის საშუალება როცა გაქვს და უარს არ გავაკეთებ ჩემი აზრით რა ვიცი ხლა არასწორი კაცი უნდა იყო და ხა მე კიდემით უმეტეს ისეთი ნატურა ვარ რომ
Արշեն մեծ ու եխրա, մարդո չեմեպս կյալա։ Այս է դամխոլ եխասիրը։ Հո, լու այխա, միտում էտես զան մաշին դետա։ Ոպիլա, հո, աջիշտան գամասուլ խաց ամորա Հագացեմի գեպատի է բոտ, առագացեմի արգեպատի է բոտ, դա ամաս կոյլապես վիխենև դիտ չէն է բուլատ, խողթեմ եղլա, ախանգած դեմի ուղավիտ չէնց գինոտ է ալբատ ծոտա գերձեկա խիտոտաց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 
კარგი რაც არის ის ისწავლე რატო სწავლობ სიტყვაზე ცუც ხო და აი ეს აი ძირითადად ამაზე ვაგებთ დღესაც ხო ამ დღევანდელი ამ პატარა ბიჭების აღზრდა იმას რომ ეს რაც ჩვენ არასწორად გავაკეთეთ რომ ამათმა არ გაიმეორონ ითამაშე ის სანამ ღმერთმა მოგცა იმის საშუალება და ჯანი რომ ითამაშოს 20 წელია თუ 15-ია თუ რაც არის და ამას ხო ყოველთვის მოასწრებ იმას რასაც აბა რა აკო რა მინდა კითხვა სამეკარეო სკოლა რა შენი დროის და ახლანდელი რო შეადა ძალიან შეცვლილია ძალიან შეცვლილი კი არა ძალზაი რა ვიცი როგორ გითხრა აი დღეს 180 გრადუსი შეცვლილია დღეს ისეთ რაღაც ფეხით თუ არის თამაში გვარდიოლა მეკარე ჰარტი გაუშვა ფეხით თამაში არის არანაირი აი ხლა საი გუში ხო იმნა გამოვიდი სემინიდან ლიცენზირების კურსებიდან გუში დავამთავრეთ პირველი მოდული მეკარის მთლიანად აწყობილი არის როგორც მე-11 ფეხბურთელი. არავინ აღარ ეძახის მეკარეს დღეს. ნოიერი რა მაგას მაგას. აი ექსტრა მაგ სტილზეა დღევანდელი ფეხბურთი აწყობილი. აი ნოიერი არის დღეს მეკარის ეტალონი. ხო. აი ესე უნდა თამაშობდეს ყველა მეკარე. და აი ამ ნოიერის დონემდე რომ მიიყვანო მეკარე, აი ამიტომ ტარდება ეს ამდენი სწავლება და ამდენი ლიცენზირება და ამდენი და რამდენი სასწაულია რო შეგახედათ ერთი თვალით რა ვიცი ძალიან ძნელია მაგრამ ძალიან ესო ჩვენ დროს ყოფილიყო და ესეთი მომზადება და ესეთი განათლება და ესე რო ვიღაცის ვინმე ჩვენთვის მაშინ ესწავლებინა რას ლაპარაკობ იმაზე 10-ჯერ მეტჯერ კაი ფეხბურთელებიც ვიქნებოდით და მწვრთნელობაზე ხო ლაპარაკობ ანუ დაიხვეწრა რა ესა შენ დროს მე რომ მკითხოს კაცმა ევროპაში კაკო იყო ერთ-ერთი საუკეთესო ხაზზე რა ხაზზე ძალიან ძლიერი მართლა ხო რაღაცა სასავლებს აკეთებს ხაზი იმიტომ ფეხის სწრაფი მქონდა ალბათ და მაგის ხარჯზე იყო რომ ხო კი ეგრე იყო რაღაცა კარგი ხაზიდან გამოგიძლია კაკო აი ლორია მამარდაშვილი ძალიან ხშირად მუსირებს ეს თემა და ამ ვიცი რაღაც ეთყობა საკვანძო მომენტია როდესაც დადგება დრო როდესაც ალბათ მამარდაშვილი დადგება კარში, მაგრამ აი შენ სათხედავ ამ მომენტს და აი როგორ თვლი, აი უკვე უნდა იყოს მამარდაშვილი თუ ჯერ ლორია. მე კი ვიტყვი ხა ჩემას, მაგრამ კოშკა ჩემი ძმაკაცია და არ მინდა ხოლმე რა რაღაცაზე. კოშკა არ უყურებს ამას. ხო არა, ვიცი რა არის ხა მე რო ვიყო ხა ხო კოშკას ადგილზე, ხო? მივცემდი უკვე აი მე ხო ალუ შე იმას თავის შეხედულება ყოველას თ ჩვენი აზრი გვაქვს მაგრამ ისიც თავისებურად მართალია იმიტომ რომ ლორია უმაღლეს დონის მეკარეა ეხლა როგორია ეხლა აიღე დასვი ლორია ესე ხო არ არის არა ამ ხალხელა გამოცდილება ამდენი დამსახურება ამდენი კარგი თამაშები მეთომეტეს თვითონ ეხლაც ამ წუთშიც კარგ ფორმაშია კარგად არის ძალიან და რა მიზეზით უნდა დასვა ხო ერთადერთი მიზეზი თუ დასვა ის არის რომ მამარდაშვილის ახალგაზრდობა და მამარდაშვილის პერსპექტივა და მამარდაშვილის მომავალი აი ამის ერთადერთი მაგიტო თუ გადაწყვიტა რომ აი ლორიას თუ დაელაპარაკება ალბათ დაელაპარაკე ნუ თუ ესე მოხდება თორე რომ მამარდაშვილის გაუხსნათ უკვე გზა მივცეთ თამაშები უფრო მეტი უფრო მეტად ენდონ უფრო მეტად მაგრამ თვითიძახის თვითონ კოშკაც რო ორივე ძალიან მაგრები მეკარემ ყავსო აი ბედნიერი კაცი ვარ ერთი ხუთჯერ თქვა იმ დღეს სემინარებზე რო ორი მაგალის ხო და მართალიც არის ახლა პრინციპში და გასარჩევად აქ დღესდღეობის საქმე და მესამეც კუპატაზე ახლა შეიძლება ამადგენლად დაგო ხო აი მოდი აი ესე თქვათ რა ახლა წარმოიდგინე შენ თავი ლაზარეს ადგილას რა დაუშვი რაღაცა შეცდომა მაგარი შეცდომა წააგე თამაში წააგე და რაღაც
ای راستی توی مگه هست؟ ای راستی میکنی بیا را تو گروه خو ای با تو میتونه راموخته را شن شپاس میپیم میخم میزی سعی کنم تا ام کت خواهد پاسخش میوبرم شن میگاره ای خویدا نیتی خویدا میخو جه خوار ویتی میزه زیرا واریسی که دانگا موشی بیش مرا البته میزه زی راونای کس خو ایش پشش تو مارو ملیت ام بلو تماش زم مختار و جولی توی سطح آو پیتیال رو تفت کرد کامو واردا خو پیتیالو تیم خو کامنتار سراغ که تبدیل خود این مغازه اونا گفته پاسخی خو می پاتومیش دیدم اسکم زمان لوبیس اسنا بیجی تالیان آرستورات می ماتیم یادا آرمی وسال می بیمی تو رو خو میوه دعوتی می زارو سابلو می زدی دس سابلوی سرویی تا قلم اکرام وقتا را جیر بولم دخواره وی نرویش تخت سینم بیش کام خدوع بی آرم خواهد من صدا کامد تو هم خواهد از خدوع بی خوره ارتشی ارتشی تو هم قدرت می داری خدوع بیسیس تالیا فرمالوری آره ایراد خوانه ای می آرام جیرا دوشیل با اگریا مگر اون کاکو دا موهت دان زرام وقت شنی از مای موهت دان زی البته ای مت صوت مت ای توی جا دجیره بولو با موغالات ارای مسرا کوپات از میه سرپی تالیا کای بیچیا اوه یه خواره رو دان تر داد تماشی داشت اسیزی ماساکن ارا زودتر رو ایام زوناشی میوار اسیتاریس سینامبیلشی مگر میماشی ارو آمارتن پرتا دتی رو پولوت صوتیا ای اساری ای ماندگات سوالی سینامبلو این کوت خوی تاوش تاوشی تاماشیم تاورد بودا خویشیا تولی تاورد داد دام تاوردا خو خود ای خویش خویتی آروندگاریس کردم کنترلاتیس اخلاقی دارم دویلیا چه میدانی تو استودیی داندا موهت نیز گاری دارم کویلا مگری بود چهار پالا رو دان تر داد خو نویمان اخه تاویش بوده تیپی کرای که اگر تانی کت داد آره ما کامدنس رو میبیند ساک مردم مگر خو نوایی چی داری تانی چیز تانی تو تا دیگه گاری دار چای میری مارجونا پیکیت رو آتی داره سه تارگایی تو نو خه اسیرو داوود گیدا سه تا داوود ولو تکه بهش شست دوم سوم پویت مگر ایم تو چی خو توی تو چویت اوس کویلا پرس خوی خود سامیس میاسد ویچویت اوس دا ایم بیچ من تو استاد سیزی گذاشت چویت دا مخته ایس رات مخته تالیان سودی رامی رات سای با تو میز دینامو ام خیلی ایس که تو میز گازولی گوندی میذ دار چای میز گاریت تا مگرام گامار تله با ایم اسرو اخلا ام شش تو میز گولی سون مکاره گوندی دان گاوشوا امید میکاری سه رام خیلا پسیکولوژی پسیکولوژی ات خم اون داره اصلا ما رو شاید لگوی خواهد ای رو آرا کانا گوندی دان کاشو بازه آرا ای یهی بات تو پیر دا پیر رو داو برال بیاد های دیوات زمت آگو اگه بین آرا گذاشته گتی های تو میونیش نبیاد های مگه درست است؟ ایتی راری لگیونری رو تخر قول تیت میش قول تا گی بول تماش میره گس میشه گیتی میتورو رو تا لگیونری خر قول پرس موجی باشد تا گی باشد قول پرس شیگا برال بین اسسیا دا ما شو که می ماشین که میچول وی قوی میتورو رو تا واقع بیتی میو خدا واتی میشه رو چه میت چه می برالی کارا پریاری خدا آرتش دارد گولشی آرتش گی باشی ما این شر رو لگیونری خر شنگانی تخوی میتورو شاید اگه چهامو دیگر چون که آنهاش ایست تیمی تیخس نیدن ماشین، اخلاق مگس میگی به داشتن گتویش. شاید اگه چهامو دیگر، ام خیلی پیانسپ سیگه، ام خیلی کاناز غوری مگه کدتر اگر روگامو دیگر میدانست شاید ماشینو میگو. ایام ایست تیم منتالیتیت کتوه نیکرا. مارتور میکیاری کارگنتی نلی، چه میتان پی نلی، قویتی. یکی به ایمات است. رو گرچه می تو کنونا میگو، تو کنونا گاهی تو کنونا دکو کد گوندی، تو کنونا خد، تو کنونا امیتی داوی غلیده بولش میاد که کارگری قویت است اما ودی خرم اسرائیلی مطلعه گری اوزانی اندی تاسفیس گفته بود که اسرائیل داو که مگه تیت آقا یکی تی گل گاجی شویا یکی تی داخله بیته گفت اول از این سطح نگاه کی سطح میشی آره دوست آره نگو خوردن آره اول از این سطح دیگه اول از این سطح زاغلش نگه نمیت رو گاخش میشی آره یکی تی اگه زاغلش نگه نمیت رو گیت خرای یکی آره یکی تی آره یکی بولی آرام مگه ما گاشو بولی گرلا ما گلا یغلی اشتام گاشو بولی داره دیکار گام ارزش پخش کامیش پخش لب کامی زورس
ახლა ახლოდან პრასტრელი და რო დაარტყავენ და გაძურება ეგეც შეიძლება მეც გამიშვია, მაგრამ როგორც ესეთი გახარდა ხელში გაგიძურეს ეგეთი გოლები ახლა არა, კურიოზული გოლი არ გამიშვია რა ერთი თქვით რა. იგრაოი გოლი ხო რაღაცა ისეთი რო ან თავზე გადამახტა რაღაც ესე. სარბიელზე გაქ რაღაც ისტორია და მოგოზა. ო მაგ და მაგარი შეხოთა შორის 2004 წელია. ეხა მაგარ რაღაცას მოგიყვებით. იცი რომელი აქ გექნებათ ის ორ გვერდზე არის ჩემი დიდი ინტერვიუ. იცი რომელი გაზეთია? ჩემი ხო არა. საუკეთესო ფეხბურთელობის მერე ხო არა? საუკეთესო ფეხბურთელობის მერე 2004 წელია, 2004 წელი, მაგრამ ეს სერბიელი. ანუ რო შემოდიხარ, ნაკრებში ბრუნდები ეგ პერიოდი. ხო და დიდი აი ორგვერდიანი ოჯახის სურათებია, ჩემი ცოლშვილი თვარდაბეჭდილი, ბევრი აი პირველ გვერდზეა რეკლამა. კინო სტუდიაში შევხვდით მე და შენ ერთმანეთს კაფეში. ხო. გერმანიის ალჩოს გვერდზე. ხო. კაფეში. მერე? ეგეო. ეგ ინტერვიუ იყო და მე არ ვიცი. ხო და მე მგონი ეგ ინტერვიუ, დიდი ინტერვიუ და ბეჭდი. აი ეგ ინტერვიუ და აიცა მე გამაგზელებინით. და ეს სარბიელი მიჭირავს და შევდივარ ამერიკის საელჩოში. მარტო სარბიელი მიჭირავს, ამერიკაში მინდა ჩემი მეგობარი ახლობელი გოგო იყო და მთხოვა რომ ამერიკაში წასვლა მინდა და თუ მე და შენ ერთად შევიდეთ, ხა მე სპორტსმენს ეხლა. და იქნებო ჩაგვირტყანო რა ვიზა რა. კი ბატონო, აცა შევიდეთ, საბუთები გაქვს? იმ გოგოს ვეკითხები ახლა და მე რა საბუთი შენო? მე უთხარ მე არაფერი არ მომ მე პასპორტი მაქვს და ამას სამოვიღებ და ეს სარბიელის ნახე სახში. ხო და ბოდიში ხა შეიძლება ახლა უნდა ვიძახდე. ნასვამი ვარ გემრიელად რა, ეს ქართულად, წაცულად, ჯიგრულად. ამოვიდ ეს სარბიელი ჩემი ინტერვიუ იღლიაში და აუ გაუყარე ამ გოგოს პადურში და შევედით ამერიკის საელჩოში. დამიძახეს უკვე ჩემი რიგიც მოვიდა, კონსულს ხომ უნდა გაესაუბრო იქ, სად მიდიხარ, რატო მიდიხარ, ვინახარ, რა ხარ. მივედი, ესეთი ის არის, ამერიკის საელჩოში იქნებით ახლა ნამყოფი. ფანჯარა არის ესეთი, აქ ეს სარბიელი მიჭირავს და საბუთები წარმოადგენთ, იქიდან მეუბნება ეს ბიჭი ახალგაზრდა ბიჭიზის და შევაცურე ეს სარბიელი. ყალი ვარ. ეს პასპორტის ნაცვლად. გოგო მიდგას გვერდში. ხო, პასპორტი და სარბიელი და ესო რა არისო? ამაზე მეუბნება სარბიელზე. გაზეთია მეთქი. ვიციო რა გაზეთია, ვხედავო. და ეს პირველი გვერდი როგორც მივაწოდე, ხო, პირველ გვერდზევია ეს ჩემი ინტერვიუ რა. ანონს გამოტანა. ხო. ხო და აი მე უთხარი ეგ პირველ გვერდზე რომ ხედავ მეთქი და ხო და მე ვარ მეთქი ეგ მეთქი რა. ვა შემომხედა და ხედა, ვა გაეცინა რა. დაუსწორდა ახლა მასე კონსულია თუ არა. ეგ გადაშალე მეთქი. გადაშალა და მთელი ორ გვერდზე ჩემი ინტერვიუა რა. აქ სურათები, ინტერვიუ სურათი ისა და დაათვარიელა ჯერ ეს სურათები, ათვარიელა, ჩაათვარიელა. მერეო არაფერი მე უთხარი, აი ეგ ვარ მეთქი და რა. მერე და ამერიკაში მინდა წასვლა მეთქი. აი ესე ვეუბნები პირდაპირ. რატო? ნიუ-იორკი არ მინახია მე. აი ესე მეუბნები პირდაპირ, ნიუ-იორკი არ მინახია მეთქი და ნახვა მინდა მეთქი რა. პასპორტი აიღო ეხლა, ატრიალებს ამ ჩემ პასპორტს, ნახა ეხლა ვიზებით, ხო ბევრი ვიზები მაქვს. არანაირი დარღვევა უნდა მქონდეს ეხლა მთელი ცხოვრება, დავსდევა ხან ნაკრებში, ხან გუნდში. Ну, სამაგიეროდ ბევრი ისა მაქვს ხა პასპორტში, გასვლა შემოსვლა ბევრი და ნუ დახედა ეხლა ამ პასპორტს შემომხედა. ეხლა ჩაიხედა მე იქ ვიღაცა გადაულაპარაკა ეთქვა ქართველებს კითხა. ხო, ეგ ორი მოგაცამ და უძახავ, ხო ჩვენი ნაკრების მეკარეაო ვიღაც. ეგ ამერიკელი იყო. ამერიკელი ლაპარაკი. ხო, ოღონდ რუსულს ტეხა ამტრევს, რუსულად მოვაგებინებ, რუსულად ველაპარაკები და გვერდზე ქართველი ბიჭი უზის და იმას რასაც ვერიგებს, ის უთარგმნის ქართულად რა. ხო და რატო მიდიხარ, მე უთხარი აი ესე მინდა რომ ნახო და ახლა თუ მომცებთ მაგის საშუალებას, მადლობელი დაგჭერით. თუ არა და კარგად ბრძანდებოდეთ, მე უთხარი და კარგი თუ დატოვეთო პასპორტებიო და გამოია როგორც არის რა, ერთ კვირაში შეგეხმიანებით თუ მოხვალთ თუ როგორც არის და კარგით, მადლობა. გამოტრიალე და წამოვიღე. გაზეთი დაუტოვე? გაზეთი და არა, გაზეთი წამოვიღე, დაუტოვე არა ის. გაზეთი წამოვიღე. წამოვიღეთ ახლა რო იმ დღეს არა და მეორე დღეს დამეღუპა мама. ხო და ახლა мама მომიკვდა, ხო ოჯახში ამხელა ტრაგედია, რა ის ამერიკა რა დროს პასპორტი უბრალოდ დამჭირდა პასპორტი ახლა რომ мама ჩემი საბუთები ხო იცი გარდაცვალებით რომ ამჭირდება ეგ სასაფლაო რაღაცები და დამჭირდა პასპორტი სასტრაფოდ. პასპორტი საელჩოშია. მე ამერიკის საელჩოში შესვლიდან მესამე დღეა რა мама ჩემი დაიღუპა და მეორე მესამე დღეა უკვე რა, უკვე დასაფლავებაც სადაცა დასაფლავების დღეს ვარ უფრო სწორად დაბარებული საელჩოში.
და მე მანამდე ვერ მოვიცდი, იმიტომ რომ პასპორტი მჭირდება და მივედი. ისევ მივაყენე მანქანა ამერიკის საელჩოსთან, არც რიგი დავიკავე არაფერი, ბოდიში მოუხადე იქ ხალხს მეუთხარი ესეთი სამახე ოჯახში და პასპორტი მჭირდება, არაფერი არ მინდა, ვეუბნება ხალხს, არც გასაუბრება, მივალ პასპორტს ავიღებ და წავალ მეთქი და შემიშვი სამ ხალხმა მადლობა ყველას. მივედი, შევედი და ისა ბოდიში მოვიხადე, მეუთხარი პასპორტები ვიამეთქი, ჩემი მეუთხარი აქ და მამა და მეუღა და მჭირდება მეთქი ბოდიში მეთქი, არც ამერიკაში ვა გადაიდო ყველაფერი. ძალიან დიდი ბოდიში, ძალიან დიდი მადლობა და დამებრუნე ჩემი პასპორტი მეთქი რა. ეხლა ვეოდ ერთ წუთს თუ ხოლმე მომცენ ეხლა პასპორტი რა. ველოდები დამებრუნება ჩემ პასპორტებს წავალ. გავიდა ერთ ხუთ წუთი და მოიტანა ეს ორივე პასპორტი, ჩემი სამ გოგოსი ხო ერთად იყო. მოიტანა და ესე გამომიცურა ეს პასპორტები და რაღაცა ინგლისურად მითხრა და ხა ეს აღარ მივაქცია ყურადღებათ რა ყურადღება რა მითხრა. ავიღეს პასპორტები და გამოვედი რა და რომ გამოვედი მოვდივარ გზაში არც ჩამიხედია ახლა უბრალოდ მოვდივარ. და რომ გამოვედი ფლიან საერთოდ და რომ გამოვედი ამ გოგოს დაუბრუნე თავის პასპორტი, მე ჩემი პასპორტი დავიტოვე და პროსტა გადავშალე და გადაიშალა პირდაპირ ამერიკის ვიზაზე. ორივე პასპორტში ვიზა ერთყა რა. აი, აი მაგის საქმე გამიკეთა იმან. ის გოგო წავიდა და დღესაც იქ არის ძმაო. შენ? მე აქ ვარ. აა, მე არ წავედი. არა, ბარანერად მამა და მე უკვე. მე არ წავედი. არა და ის ხერ ისეთი ვიზა იყო, რომ მე კიდე შემეძლო ერთ წლიანი. ხო, ერთ წლიანი თუ? ერთიანი გერო დიდი. 10 წლიანი ეგეთი ვიზა იყო. აი, რაღაცა არა. არა. აა, გავაფუჭე, ნუ როგორც თო, ო რა, ნუ არ გამოვიყენი რა. აბა ესე რა, ესეც საქმე გამიკეთას არ მიერ. ასე რომ ნაპოლი მაგარი მოგეცით ახლა რაღაც არ იყოს. შეგიძლიათ ამერიკის საელჩოს ჩრდილის სარბიელი. სარბიელი. ო, სარბიელი და ამერიკის საელჩო. გაგო, კითხვები გვაქვს შენთვის მომზადებული რა. პირველი კითხვა. 96 წელს ოქროს ბუცი ოფიციალურად არ ტარდებოდა. ხო. ევროპას შეწყვეტილი ქონდა 4 წელი. მაგრამ რო ჩატარებულიყო, მოიგებდა ქართველი ფეხბურთელი. ვინ იყო ეს ქართველი ფეხბურთელი? 96 წელს კინკლაძე. ბუცი ან ბევრი გოლი გატანა. ბომბარდირი. აა, ბომბარდირი. 96. ეს დაფონშტაუნ შოდა. იონა. არა. ნუ 1-0 ვიგებთ. ზია დენდელაძე. აუ, დენდელაძე. ო მაი, დენდელაძე. რადგან მეკარეზია საუბარი, მეორე კითხვა. ბოლო შემთხვევა, როცა სოფლიო ჩემპიონატის საუკეთესო ფეხბურთელად მეკარე დაასახელეს. კანი. კი ბატონო. აა. ერთ-ერთი. და მესამე ფინალია? ხო, ეს ბულუა კონტრა. მესამე კითხვა. მე მინდა რომ მოიგოს. აი, მოიგოს. კიდეც მიდი გამოუშვი. და მესამე კითხვა, ვინ იყო პირველი ეროვნული ჩემპიონატის ბომბარდირი? ორდი იყვნენ და ორივე ვთქოთ. ჯუღელი და აი სუ პირველი 90 წელს? არა, 90. მოდი, ერთი პასუხი და ჩაუთვალოთ? ერთი ფანცულაია იყო. ხო? და მეორე თქვი, კაი. ფანცულაია იყო ერთი. ერთი ფანცულაია და მეორე ვთქვათ, აბა, 90-ში. აი, 90-ში. პირველი ეროვნული ჩემპიონატის თანა ბომბარდირი ორივემ გაიტანა 23-23 და ერთი ფანცულაია. ფანცულაია. მაშინ რა რუსთავი იყო, არა? აუ, რა გონდა იყო. კეთს არა, კეთს პარა. ვაა, ვინ იყო ჩემი ფანცულაი? კობა ხო არა ხარჩილაო? არა, არა. უფრო ცნობილი ფერეთ. გიაგურული. ვინა? გიაგურული. გურული, გურული. არა, და მე თავ თამაშობდით მაშინ, ერთ უნჩი ვიყავით მაშინ. ეგენი ორივე დინამოში იყვნენ მაშინ. ფანცულაი? არა, ფანცულაი არ ვთავში. გორდაში რუსთავშია. ო რა ძალიან მაგარი გუნდი ყავდა რუსთავში. გორდაში, ხო, ქორიძე კარებში. ხო, ცხონებული გევინოდი. კილასონიები, კაპანაძეები, უდინოვი, უდინოვი, მიქაშავიძე. ო, ძალიან მაგარი ყავდა. და საერთოდ რა გუნდები იყო მაშ პირველ ჩემპიონატში? ასე პირველ ჩემპიონატში რო ჩატარდა? ათუმი, გურია, ცხუმი, დინამო. პირველი თამაში არ მოგვიგო ფოთ მაგ. მზიური.
ზიური გალი ცხონებული კომპანია. მეორე ტურში იყო მე ეგეთი თამაში საქართველოს ჩემპიონატში, რა ვიცი ხა, მეგონა მართლა რეალ ბაიერნს უყურებ. გორდა იბერია იყო რა, გორდა დინამო რა. გურია იბერია. რა თამაში იყო? გურია იბერია თასი გახსოვს გურიაში, აძინო რომ მოგვიყო. აუ რა თამაში იყო, მე ეგეთი მაგარი თამაში არ მახსოვს. აი საქართველოს პირველობაზე რაც მითამაშია, ეგეთი მაგარი თამაში ავი თქვენ როგორ გახსოვთ? აი მე რომელი თამაშიც გითხე, ფანცულაია 30 მეტრიდან გაუტანა მაშინ. გემახსოვრე. პირველ დაუმანდრაჟდი ხაპოვი დაამტვრიეს მაგრად რა, ხაპოვმა ითამაშა ის თამაში, აი მე ეგეთი მეკარის თამაში მიმისმერი აღარც მინახია ძმო. ესა ძალიან პარადოქსია რა, შენ დონეს მეკარემ საქართველოს ჩემპიონს საუკეთესო ფეხბურთელ სეზონის საუკეთესო ფეხბურთელ დინამოში არ აქვს ნათანაშები რა, ეხლაც იმითო თქვი აღნიშნე რომ შენ რო იყავ მაშინ იბერია იყო გულნატკენი გამიშვა დინამო, აი რაღაცაა რა, გულდაწყვეტილი წავედი დინამოდან და ვერაფრით აი იმ პერიოდში როცა იყო მქონდა შანსი განან ხუნა დინამოში მოსვლის, მაგრამ ერთი რო თქვი დინამოში აღარ ვითამაშებ მეთქი, ისე დავამთავრე კარიერა. და ესა პრინციპული. აო, აი მაგით ვარ მოვდიოდი არასდროს, ხო, კი. თორე იყო ეს. კი, როგორ არა რა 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 პრობლემა დინამოში ხამლე იყო რა მაშინ უარს. უბრალოდ არა მე რო თქვი რო აღარ მეთქი არა. თვითონ უკვე მაშინ გათანაბდა ეს პირობები და ის უკვე აღარ იყო დიდათ აი დინამო და უკვე დღეს რო არის თქვის უკვე აი ესე გაუფასურდებოდა ყოველ წელს ამ დინამოში გინდა თამაში. მე რა პატარკაციშვილის დროს უკვე ცოტა გაცოცხლდა მე ისე და მაგ დროს უკვე მე ვანებდი უკვე თავს. მაგ დროს უკვე აღარც მიფიქრი აღარც დინამოზე. დაკო აი შენ ისეთი ფეხბურთელი იყავი რომელსაც გულშემატკივრებთანაც ახლოს იყო, აი გარეთ გამოდიოდა ესა უშუალოდ და თუ ქონია ესეთი შემთხვევა, აი რაღაც ჯიგრული ესე თქვა და გულშემატკივრებთან მეტი რა მქონია სულ ეგეთი მეებში არ ვიყავი ხოლმე ახალგაზრდობაში, მაგრამ ეხა გახსენება უნდა რა მაგას ყველაფერსა. აი ნაკლებად გამახსენება ეხლა ესე უცბად თუ მომთხოვთ მოის გახსენებას ვერ გავიხსენებ ხა ტყუილი. თუ გამახსენდება კი მოგიყვებით. ბატონო, დიდი მადლობა. მადლობა. და წარმატებებს გესურვებ. დაიხადე.